Γέροντα, ευλογείτε. Ο Κύριος να είστε καλά. Binecuvântați Părinte Stareț, Domnul, să fiți bine. Ευλογητός ο Θεός ημών πάντοτε νηδιά και στους αιώνας των αιώνων. Amin. Părinte Ceresc, Mântuitorule, Duhul adevărului, care pretutindeni și toate împlinești iubirea bunătăților și dătătoră de viață, vină și te sălăștește pentru noi și ne protejște pe noi de toate întunecimea și mântuiește bună sufletele noastre. Doxa Patrichio, che io pneumati, ninche ei Christus αιώνας των Amin. Kyrie eleison, Kyrie eleison, Kyrie eleison, Pater Agie Ευλόγησον. Διευχών των Αγίων Πατέρων ημών, Κύριε Ιησού Χριστέ, ο Θεός ημών ελέησον ημάς. Amin. Καλησπέρα σας. Bună seara tuturor. Χαίρομαι που είμαι μαζί σας. Mă bucur că mă aflu lângă Μετά από dumneavoastră αρκετό καιρό. după ceva vreme. მიხარია რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ დიდი Της κυρίας Ανδρέας, La rugămintea დიდი ხნის შემდეგ ქალბატონი ანდრიას a domnului profesor Adrian, და ბატონი ანდრეა ადრის თხოვნითო împreună cu dumneavoastră. και είμαι εδώ για να συζητήσουμε. Și sunt aici ca să discutăm. Παρόλο που შევიკრიბეთ იმისთვის რომ ვისაუბროთ δεν το ξέρετε. Cu toate მიუხედავად იმისა რომ მე ფსიქოლოგია არ მაქვს Εγώ ნასწავლი συνεχίζω να είμαι και θα είμαι μέχρι. მე ვიყავი და სიკვდილამდე ვიქნები sunt, continui să fiu și o să fiu până la ultima mea răsuflare. Φοιτητής του Πανεπιστημίου της Ερήμου. Student al Universității Pustiei. უდაბნოს უნივერსიტეტის Όταν სტუდენტი φοιτητής στο Πανεπιστημίο της Ερήμου, Și atunci când როდესაც ადამიანი δεν είναι ούτε καθηγητής, ούτε δάσκαλος. როდესაც ადამიანი უდაბნოს უნივერსიტეტის სტუდენტია არ სურს იყოს Φαίνεται να μαθητεύει παρά τους პროფესორი ან მასწავლებელი, arამედ και να ρέει τον ανθρώπο. უნდა profesor, ci se bucură atunci când ucenicește la იმ picioare ადამიანების მოწაფე იყოს, ვინცაც სათქმებები აქვთ შეძენილი. Θέλει να πει κάποιος μερικά λόγια εκ των υπευθύνων. din cei იქნებ dorește cineva să... ორგანიზატორებისგან რომელიმე სურს შესავალი გააკეთოს. Η κυρία Ανδρέα, γέροντα. Da, Părinte Stareț, doamna Andreea. Dar rămână, Părinte Stareț, vă mulțumim din suflet că încă o dată sunteți în mijlocul nostru. Ευλογείτε γέροντα σας φίλμε το χέρι დამლოცეთო ვემთხოვეთ თქვენ მარჯვენს. μέσω ημών. მადლობა რომ კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად ხარო. Ce să fac și eu? Trebuie să fac ascultare. სხვა რა გზა მაქვს, უნდა დაგემორჩილოთ. Ascultare așa. Sper să rămânem smeriți. Θα σε ευχαριστούμε για αυτή την υπακοή που κάνετε και მადლობა მორჩილებისთვისო. με ταπεινή. და იმედი მაქვს რომ ჩვენც მდაბლები ვიქნებით, თავმდაბლები. Tuturor și ne bucurăm că această sinapsă este transmisă așa în lumea largă. Ελπίζουμε ότι αυτό το έργο που γίνεται μέσω του προγράμματός μας να είναι ψυχοφελές για იმედი გვაქვს რომ ეს ჩვენი შეხვედრა იქნება სულისთვის სასარგებლო. Crescut, comunitatea specialiștilor este din ce în ce mai mare și asta se datorează foarte mult lucrării Sfinției voastre și faptului că vă aplecați asupra noastră și vă faceți timp să comunicați cu noi. Το πρόγραμμα μας αυξήθηκε, τώρα συμπεριλαμβάνονται όλο και περισσότεροι ειδικοί. ჩვენი პროგრამა გაიზარდა, უფრო მეტი და მეტი ადამიანი ხდება მისი მონაწილე და ეს არის ყველაფერი თქვენი დამსახურება. Σας είμαστε βαθιά ευγνώμονες. და ამისთვის ვართ თქვენი მადლიერები. Tema din seara asta este așteptată de mult și toată lumea, mai ales specialiștii, au spus că este o temă foarte potrivită. Το βραδινό θέμα το περιμένουμε εδώ και πολύ καιρό και დღევანდელ თემას დიდი ხანია ველოდებითო. ένα σημαντικό θέμα. Ποιο είναι το θέμα? რა არის თემა? Δικαίωση, δικαιολογία αυτοδικαίωση. თავის გამართლება. Ξέρετε, Ανδρέα, σκέφτηκα να πω αυτό το θέμα. Să știți, Andreea, m-am gândit să vorbesc despre acest subiect. Γιατί რატო თქვი რომ σας έτσι επαφής που έχω. Pentru că იმიტომ რომ ჩვენი თქვენთან ურთიერთობისგან გამომდინარე და იმ აღსარებებიდან რომელსაც დღე დაღამ უსმენ Αλλά και από αυτά που αρχίζω να διαβάζω κι εγώ. Dar și din scrierile pe care încep și eu să le citesc. Βλέπω ότι η წაკითხულიდანაც ψυχολογία που υπάρχει σήμερα. ხედავ რომ დასავლური ყაიდის ფსიქოლოგია რომელიც დღეს მეფობს
βασίζεται δυστυχώς სამწუხაროდ πάνω στη φιλαυτία ეფუძნება თავის სიყვარულს στην δικαίωση του εαυτού μας. და თავის გამართლებას. Δεν μπορεί η δυτική ψυχολογία Psihologia occidentală, καταρχήν δεν αποδέχεται το νόημα της θυσίας întâi de toate, დასავლური ფსიქოლოგია სხვერპლ გაღების არს ανοχής και უარყოფს. της ηχθηροποίησης, მოთმინებას, στον შეწყნარების, άνθρωπο ο οποίος, ας πούμε, ურთიერთგატანის nu acceptă თუ ადამიანს აქვს ნაკლი, de a îngădui și de a fi îndurat cu cel care poate să aibă vreun cusur, δεν δέχεται καθόλου την ανεκτικότητα, nu acceptă cuvântul îngăduit. ადამიანის ნაკლის δηλαδή το νόημα მოთმენა του σταυρού სხვა που είναι η βάση του Ευαγγελίου σε ანუ εμάς, ერთი სიტყვით ჯვარს რასაც ვეძახით, ჯვარის ტვირთვას რასაც ვეძახით, Nu este acceptată de către. ამ ყველაფერს არ აღიარებს. De curând am avut un caz. που μια κοπέλα είχε διαφορές έτσι, στην οικογένεια της. Ερτ, το σύζυγό Cu o της. fată, o ერთ წყვილს, ნაცნობ წყვილს ჰქონდა Και συμβουλευόταν უთანხმოება με ერთმანეთში. ψυχολόγο, συμβουλευόταν. și se sfătuia cu psiholog. ქალს ყავდა ფსიქოლოგი Την τεχνητή νοημοσύνη. Și se sfătuia și cu და როგორც დღეს Πώς მოდაშია δουλεύει αυτό με την τεχνητή νοημοσύνη. ce lucru ხელოვნურ ინტელექტსაც კითხულობდა. această inteligență artificială îi pui o Και întrebare αυτό το οποίο είδα και με λύπησε πάρα πολύ και და ის რაც მე ძალიან არ მომეწონა, είναι ότι și m-a uimit, η τεχνική νοημοσύνη καταρχήν δεν αποβλέπει στο πρόσωπο. este acest lucru. ის არ მომწონს მე ამ ყველაფერში, რომ ჯერ ერთი რომ Είναι η απάντηση βιομηχανοποιημένη. ხელოვნური ინტელექტი არ უყურებს ადამიანს, ვინ ყავს ცხოის წინ. Αλλά εμείς γνωρίζουμε არის ότι ο άνθρωπος είναι ქარხნული პასუხი. Toate cunoaștem faptul că omul και este άλλος persoană. πώς θα μιλήσει σε κάποιον άνθρωπο და ვიცით ჩვენ რომ αλφα χαρακτήρων ერთი და იგივე კითხვაზე შეიძლება სხვადასხვა ხასიათის ადამიანებს ელაპარაკო, უნდა ზოგჯერ დაელაპარაკო სხვადასხვანაირად. ერთი და იგივეს გეკითხებიან, Poate să-ți ორი კაცი სხვადასხვა ერთ და იგივე რაღაცას გეკითხები, მაგრამ გონიერი და გამოცდილი მოძღვარ ტირე მკურნალი ორივეს დაელაპარაკება განსხვავებულად. cuvinte fiecăruia dintre ei și va spune ceva diferit. αυτοί χωρίς να σε ξέρουν βέβαια და ხელოვნური ინტელექტი კიდე არ გიცნობ. απαντούν αμέσως. Dar îi pui, კითხავ თუ არა იმ წუთში პასუხი მზად აქვს. Αυτό, fără să te cunoască, îi pui o întrebare și se răspunde îndată. και αυτό το οποίο με ξένησε και με λύπησε όπως είπα Și lucrul la care m-a uimit și და ყველაზე ძალიან რაც გულმატკინა σε ამ πειράζει ყველაფერში αυτός. არის Προσπαθεί να რომ το ξεφύγεις. გეუბნება ეს ფსიქოლოგიც და ხელოვნური ინტელექტი რომ Σε ενοχλεί თუ ვინმესთან კარგი ურთიერთობა არ გაქვს deranjează cineva, და დისკომფორტს იწვევს შენში, ყურადღება არ მიაქციო, მოშორდი, მოიშორეს კაცი, cu tare, προσπάθω οπωσδήποτε να τον αποφύγεις. încearcă თავი არიდე ამ ადამიანს და ასე Σεβαστεί შემდეგ. τη θέση σου și să-i spui să-ți და უთხარი რომ შენ και პოზიციას να პატივისცეს. αναγνωρίσει ό,τι εσύ πιστεύεις και ό,τι θέλεις και ό,τι αναπάβεις. și să და recunoască ceea ce tu პატივისცეს და მიიღოს ის რაც შენ მოგწონს და რაც Εντάξει, ფიქრობ. αυτά είναι καλά που τα λέμε, bine, lucrul αλλά ăsta δεν λύνονται τα προβλήματα έτσι. მაგრამ პრობლემები ასე თქმით არ იჭრება. Το θέμα του γάμου, στο θέμα του განსაკუთრებით familiei. განსაკუთრებით δεν μπορείς ქორწინებაში. ξέρεις σε ενοχλεί, άστον, όρισε πάρε διαζύγιο. Nu poți să-i spui თუ ცუდად გექცევა ქმარი ან ცოლი გაეყარე. არ არის ეს Εύκολο αυτό, δεν ხსნა realizează. და είναι გადაწყვეტა. λύση αυτή. Și nu este soluția. პრობლემა ასე არ Γι' იჭრება. αυτό και De aceea λυπούμε πάρα πολύ mă necăjesc foarte και mult πρέπει εμείς οι Ορθόδοξοι και μάλιστα εσείς οι Ορθόδοξοι și ψυχολόγοι trebuie ca noi ortodoxi și bineînțeles dumneavoastră Πρέπει- psihologii ortodoxi ამიტომ ჩვენ მართლმადებლებმა და განსაკუთრებით თქვენ მართლმადებელმა ფსიქოლოგებმა უნდა მართლმადებლურ mentalități სოფხედველობას να πείσουμε τον άνθρωπο გაუსვათ ხაზი. pe omul păcătos, τον άνθρωπο ο οποίος κάνει λάθη, pe omul care face ადამიანი არ უნდა უარყოთ იმის გამო რომ ცოდვას ჩაზდის, ანუ შეცდომა γι' მოსდის. αυτόν βλέπετε πως არ არის ადამიანი, ვინც μετρητή, αν δεν μετρηθήσετε, ვისაც შეცდომა არ მოსდიოდეს. ქრისტე ამბობს რომ როგორც ზომა ცხებსო, ისე მოგიდგებათ πρέπει να ღმერთიო μάθουμε თქვენც. το θέμα της ανοχής, deci trebuie ამიტომ ურთიერთგატანა უნდა ვიცოდეთ, უნდა გულმოწყალება το θέμα ვიცოდეთ. της ανεκτικότητος,
მოთმინება უნდა ვისწავლოთ. Και βλέπετε ότι το Ευαγγέλιο μας υποχρεώνει Și vedem că Evanghelia να αγαπούμε τον άνθρωπο όπως είναι ne სახარება გვასწავლის ადამიანი გვიყვარდეს așa cum este ისეთი როგორიც არის, ისეთი კი არა როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს. σημαντικό. ეს ძალიან მნიშვნელოვანი Και განსხვავებაა. βλέπετε ότι αν υποτεθεί ότι μαθητεύσουμε σε ανθρώπους οι οποίοι θα μας εμπνεύσουν τον τρόπο της ζωής του Σταυρού, του dacă- Κυρίου, Dacă să presupunem că ucenicim la oameni και duhovnicești εμείς care θα ne învață βοηθήσουμε să luăm crucea θα είμαστε ανεκτικοί σε αυτούς όλους που κάνουν λάθη, που είναι άρρωστοι. și noi mai apoi vom fi îngăduitori față როდესაც ადამიანი დაემოწაფები ადამიანს, îi vom ajuta ვინც să... იცის ჯვარის Η არსი, υπομονή στη δυτική ψυχολογία σπάνια ακούγεται. Vedeți cuvântul მე care ჩვენც შეგვიძლია იგივე ვისწავლოთ და იგივე გადავცეთ სხვას. și lucrul acesta mă preocupă foarte tare. Και βλέπετε ότι συνεχώς οδηγεί η δυτική და ψυχολογία στον საპირისპიროდ ιδεολογισμό, დასავლური ფსიქოლოგია ინდივიდუალიზმს, ანუ სხვებისგან იზოლაციას, თავის სიყვარულს გვასწავლის და უბიძგებს ადამიანებს. რო კაცმა ασχέτως αν ο άλλος კაცი ο οποίος ბჭყალებში είναι დატკბეს ცხოვრებით, δίπλα μας, Dacă cel თვითონ კარგად გაატაროს დრო და არ აინტერესებს სრულიად სხვა. ξέρω εγώ, θλίβεται για αυτό το θέμα. vrea să facă altceva, თავარია შენ იყო კარგად და შენ გაატარო კარგად დრო Πρέπει να κάνουμε το παν. და სხვა ამის გამო უჭირს თუ არ უჭირს არა შენი საქმე. Ότι η და არა და ορθόδοξη პირიქით. ψυχολογία μπορεί de aceea eu cred că psihologia πάρα ortodoxă πολύ με έναν άριστον τρόπο να βοηθήσει τον άνθρωπο. მართმედებელმა este foarte bun, poate să îl ajute pe სულიერებამ Λένε οι Άγιοι Πατέρες და που მსოფლმხედველობამ είναι ძალიან შეიძლება დაეხმაროს ადამიანს თანამედროვეს. cei mai reușiți να είμαστε αυστηροί στον εαυτό μας και ποιικοί στους წმინდა მამები არიან იდეალური ფსიქოლოგები და გვასწავლიან რომ Η δυτική ψυχολογία ვიყოთ მკაცრები საკუთარ თავთან და გულმოწყალეები სხვებთან. fă tot ce poți დასავლეთი გვასწავლის რომ ის გააკეთე რაც ქსიამოვნებს. Ευχαριστώ να αναπαύω τον αδελφό μου dar ceea ce mă mulțumesc და să odihnesc pe fratele მაგრამ ჩემთვის სასიამოვნო უნდა იყოს ის το σταυρό του. რომ სხვა სიამოვნო და სხვა შეუმსუბუქო ჯვარი. Η θυσιαστική διάθεση ანუ უნდა იყოს ეს თავდადების, მსხვერპლის გაღების განწყობა სულიერ ადამიანში. union față de και celălalt εξάλλου είναι η αγάπη μέχρι αυτοθυσίας. și aceasta este სახარება ხო გვასწავლის სიყვარულს Γι' αυτό νομίζω ότι είναι πάρα πολύ σημαντικό სიკვდილამდე სიყვარულ, თავგანწირვამდე να სიყვარულს. βλέπει να έχει αυτήν τη θεώρηση să aibă această viziune και τότε ნიშნულოვანია რომ ადამიანი ასე უყურებდეს ცხოვრებას, სამყაროს τους άλλους, face და მაშინ ამართლებს სხვებს. τους άλλους, სხვების მიმართ არის შემწყნარებელი. που πράγματι κάνει ιδιαίτερα είναι ότι αγαπά τους άλλους. și ceea ce და რაც ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, რომ ცდილობს სხვები Ότι უყვარდეს. δεν ραπίζεται η αγάπη, și vedeți că nu არას დროს არ ცდილობს სიყვარულ შეიძლება და მიუხედავად იმისა რომ შეიძლება არ ეთანხმებოდეს სხვა ადამიანს, მისდამი ამ სხვა ადამიანისადმი სიყვარულს არ აკნინებს თავის თავში, არ ამცირებს. θέση μαζί του. îl respinge pe omul care are un punct de vedere diferit față de cel al nostru. Και ξέρετε αυτό είναι σημαντικό. Și să știți că ეს ძალიან Γιατί είναι μια მნიშვნელოვანია. ειρήνη μέσα στη ψυχή του ανθρώπου. pentru că dăruiește ასეთი განწყობა ადამიანს მშვიდობას Και აძლევს. ο άνθρωπος αυτός ο οποίος είναι απέναντί σου și omul care este în fața noastră εισπράττει την αγάπη που του δείχνεις და ის ვინც και σιγά σιγά ξέρετε η αγάπη ის ვინც შენ să știți că încet და როცა ადამიანს ასე ეპყრობი, Αυτό και ο Άγιος Ιωάννης στην κλίμακα. ისიც რბილდება, იმასაც ულბება გული. Εμένα, spune păstorul duhovnicesc ამიტომ ამბობს იოანე კიბის ამწერელი, რომ ნამდვილ მწყემსო სიყვარული გამოარჩევს. și când vorbim despre dragoste სიყვარულში კიდევ გულისხმობთ ნამდვილ სიყვარულს, სულიერს, გულწრფელს. σημαίνει αγάπη, nu este o dragoste prefăcută, αλλά είναι αγάπη εν Χριστώ. ci este o dragoste ანუ ქრისტეს მიერ Η αγάπη სიყვარულს. εν Χριστώ δεν ζητά τα εαυτής. și dragostea în Hristos nu le cere ქრისტეს მიერ სიყვარული არ ითხოვს თავისთვის არაფერს, არამედ გულწრფელად და curat și în chip sincer გულწრფელად უნდა დაეხმაროს სხვას. Όταν ο άνθρωπος αυτός που θέλει να είναι θεραπευτής și este foarte important că atunci ვისაც სურს ხვისი მკურნალი იყოს, και έχει Ούντα- σχέση με τον θεραπευτή το ψυχών και το σωμάτων, ούντα που είναι თვითონ θεραπευτής Χριστός, ირჯებოდეს სულიერად, იღწოდეს al trupurilor და სულთა და სხეულთა მკურნალთან, λοιπόν, ანუ ქრისტესთან კონდეს
პირდაპირი კონტაქტი να ζει და ბაძავდეს ქრისტეს. την χάρη του Χριστού. ქრისტეს მადლს გამოცდილებისეულად განიცდიდეს. Μερικοί άνθρωποι που έρχονται εδώ στο Άγιο Όρος διότι έχουν πρόβλημα ναρκωτικών. აქ სხვადასხვა ხალხი მოდის, ზოგი მოდის, არის აგრესიულია, ზოგი ნარკომანია, ზოგი სასოწარკვეთილებაშია, Σοβαρά την αυτοκτονία. ზოგი ფიქრობს თავის მოკლას და ასე შემდეგ. თქვენ უამრავი გეყოლებათ ეგეთი შემთხვევა. μαζί μας έτσι μερικές μέρες. და იცით ასეთი ადამიანი რამდენიმე დღე რო რჩებიან ჩვენთან Μερικές μέρες που μένουν μαζί μας αμέσως βλέπεις μια διαφορά στο πρόσωπο τους. და 2-3 დღის მერეც კი სახეზე განსხვავება ეტყობა. Ειρηνεύουν, αρχίζουν και ηρεμούν. შვიდდებიან, Αρχίζουν και თვინიერდებიან, Încep să dobândească nădejde. იმედი ეღვიძებათ, სასოწარკვეთილება მიგაზდით. κάποιους αδελφούς. Și noi vedem lucrul acesta ზოგი ძმებს ელაპარაკებიან, არიან ცხოვრობენ ამ სიყვარულის გარემოში აქ. Φαίνεται τους δεχόμεθα τους ανθρώπους αυτούς. și să știți că noi îi primim pe oamenii aceștia. Μπορεί να Da. αισθάνονται ότι ξέρετε τους და ისინი ჩვენთან ერთად ცხოვრობენ, როგორც Îi primim ჩვენი ძმები. fără să ანუ არ ფიქრობენ, არა ხვდებიან, რომ კი არ უთმენთ და ვიტანთ და საძე ვიყურებთ, რო დაწავლენ, არამედ გვიხარია, რომ ჩვენთან ერთად არიან და გძნობენ ამას. Δεν βλέπουμε, κάνουν πως δεν și ακούμε. noi ne facem că nu vedem, că nu le auzim. Και η αγάπη που τους έχουν. და ეგ არის სიყვარული. ზოგჯერ შეიძლება ისეთ რამეს აკეთებენ, რაც არ მოგწონს, მაგრამ Este cea care Ah, îi îndioșează și îi არ διότι არ ξέρετε, οι ვუწყრებით. άνθρωποι που, და გძნობენ ამას. οπωσδήποτε πρέπει να βοηθήσουν სიყვარული ცვლის τον ადამიანს. θεραπευτής. pentru că trebuie să știți, omul care trebuie să Πρέπει fie να neapărat stabil, εμπιστεύεται τον cineva care θεραπευτή. se numește და ასე ეს ადამიანები გვენდობიან და დიდი მნიშვნელოვანია, რომ Βλέπετε και στο μοναχισμό. ის ვინც უნდა განიკურნოს, უნდა ენდობოდეს მკურნალს. Να πάρει τη χάρη του Θεού. Αν δεν εμπιστεύεται απόλυτα. ასევე არის მონაზვნობაშიც. Πνευματικό πατέρα δηλαδή. თუ მონაზონი თავის სულიერ მოძღვარს არ ენდობა, ვერ განიკურნება. Αυτό είναι πολύ σημαντικό και το ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს Οι άνθρωποι που μας მონაზვნობაში. εμπιστεύονται είναι χαρούμενοι, είναι ειρηνικοί. oamenii care au încredere în noi. მნიშვნელოვანია, რომ ის ხალხი, ვინც გვენდობა, იყოს მშვიდი, მხიარულები, იყვნენ მშვიდები. Credească odihnă și Είναι oamenii care nu au încredere în noi. καταθλιμμένοι, είναι და ვინც ραδιασμένοι. არ გვენდობა, სასოწარკვეთილება აქვს, Fiindcă asta o spun și părinții, Έτσι είναι. ცუდი განწყობაზე არიან და ასე შემდეგ. părinții biserici. Που δεν ξέρω αν θέλετε να ρωτήσετε κάτι. იქნებ გინდათ კითხვები დასვათ. Da? Γέροντα πατήρ Κριστινέλ Τέσου. Uh, Ανοίξει το μικρόφωνο του. αν θέλει. დაიწყო კითხვები. Deschideți microfonul, părintele Cristinel Teșu. Am deschis să rămână binecuvântați Părinte Ani să Stare. eblogite, eblogite Gheronda. დამლოცეთო მამა. Aș dori înainte de a adresa Părintelui Stareț o întrebare, Prin să- την ερώτησή μου θα ήθελα να πω στον Gheronda სანამ კითხვას დავსვავდიო, მინდა გითხრათო. un cuvânt de înaltă prețuire și recunoștință θέλω να εκφράσω ένα λόγο μεγάλης ευγνωμοσύνης και εκτιμήσεως მინდა დიდი მადლიერება pentru გამოვხატო care Părintele Stareț და პატივისცემა თქვენდამი. για όλο το έργο σας და მთელი საქმისადმი, რასაც აკეთებდეთ. Ortodoxia românească. და განსაკუთრებით რუმინული მართლმადიდებლობისთვის. În calitatea mea de profesor de teologie, εγώ είμαι και καθηγητής მე ღვთისმეტ თეოლოგიის σχολή de teologie ortodoxă din Iași, και με αυτήν την ιδιότητα του καθηγητού στην Θεολογική Σχολή του Ιασίου იასიოს ღვთისმეტყველების ისავარო პროფესორი იასიოს θέλω να უნივერსიტეტში. καταθέσω την πιο ειλικρινή μαρτυρία despre მინდა გულწრფელად Părintele მოწმო მინდა დავამოწმო ყველას წინაშე რომ στην οποία εσείς Γέροντα προσφέρετε με τόση αγάπη დიდი სიყვარულით ეხმარებით ჩვენ სტუდენტებს masteranzilor, σε αυτούς που παρακολουθούν τα μαθήματα μεταπτυχιακής ვინც მასტერის facultății noastre, მაგისტრატურაში სწავლობს. facultăților de teologie din Patriarhia Română. και τα διδακτορικά σε όλες τις θεολογικές σχολές από όλα τα და ყველას ვინც სადოქტოროზე სწავლობს მთელ რუმინეთში. Pe care Părintele Stareț o arată Teologiași. de fiecare dată
Αυτό μαζί με την αγάπη που ο γέροντας μας δείχνει πάντα tuturor pelerinilor care vizitează Sfântul Munte Athos și în mod deosebit Mănăstirea Vatopedu. σε όλους τους προσκυνητές οι οποίοι επισκέφτονται το Άγιο Όρος και ειδικά την და ამის გარდა ყველა Vă mulțumesc, Părinte Stare, იმ მომლოცველების დახმარებისთვის, რომლებიც ვატობედს მოილოცავენ. γέροντα και αυτά τα λόγια με მადლობა იმ სიტყვებისთვის, რომელსაც ძალიან დიდი ძალა აქვთო. Maicii Domnului, που μας τα στείλατε από το περιβόλι της Παναγίας, რომელიც prin care ღვთისმშობლის ბაღიდან გამოგვიგზავნეთ, λόγια μέσω των οποίων μας προτείνατε μία βαθιά cu privire la vocația și lucrarea preoțească și terapeutică. σχετικά με την ιερατική κλίση και την θεραπευτική κλίση των ιερέων. და Pe care aș გვითხარით როგორი უნდა იყოს მწყემსის და სულიერი მოძღვრის როლი, როგორ თქვა. Με όλο τον σεβασμό μου, este în legătură cu unele dintre cuvintele Sfinților Părinți pe care le-ați și subliniat deja. σχετίζεται με κάποια λόγια των Αγίων Πατέρων τα οποία წმინდა მამები Și mă gândesc în primul rând la cuvintele Sfântului Ioan Scărarul, წმინდა მამებიო და პირველ რიგში იოანე კიბისამწერელიო, despre trufia sau mândria omului în general, που μιλούσε για την υπερηφανία του ανθρώπου γενικά წმინდა მამები ლაპარაკობენ ზოგადად ამ პარტავნებაზე, aprinsă în foc, και έλεγε ότι είναι όπως μια τσουγκράνα που πυρακτώνεται, care are 3 capete sau 3 coarne. όπως μια τρίνα που έχει τρία βέλη, τρεις κεφαλές. არიო ამ პარტავნებაო გავსო იმასო სამკბილასო, რომელი მხრიდანაც არ უნდა ჩარჯო მიწიდანო, მაინც ერთი მხარეო ამოწეული აქვს. Și mândria. Και η υπερηφάνεια. ესეთია Și mărturisitorul, ამ პარტავნება და დიდების მოყვარება. მაქსიმე ამსარებელი ამბობს, რომ Sfinția voastră ați menționat, Πολύ συχνά μιλάει, όπως και εσείς αναφέρατε, despre filaftie sau iubirea pătimașă de noi înșine. μιλάει πολύ συχνά για την φιλαυτία, αυτήν την ხშირად ლაპარაკობს προς τον εαυτό μας. საკუთარი თავის არაჯანსაღი სიყვარულის შესახებ. Mărturisitorul Και ταυτόχρονα ο Άγιος Μάξιμος Ομολογητής vorbește și despre o formă de filaftie bună, μιλάει მაგრამ ამავე დროს ლაპარაკობს კარგი თავის კარგ სიყვარულზე, care are semnificația de prețuire de sine. που έχει την σημασία της αυτοεκτιμήσεως თავის დაფასებაზე, ოღონდ კარგი გაგებით. Sau motivaționale, contemporane, και οι σύγχρονες და თანამედროვე ფსიქოლოგიები îi se reproșează faptul că pune un accent prioritar pe atitudine și pe persoana individuală. σε αυτές τις σύγχρονες ψυχολογίες ορισμένοι φέρνουν κάποια παράπονα διότι επιμένουν πάρα πολύ στο πρόσωπο και στον ατομικισμό. Ori Mântuitorul Iisus Hristos, თანამედროვე ფსიქოლოგია კიდე Iisus Hristos როგორც აღნიშნეთო ინდივიდუალიზმს და თავის ატომიზმს უსვებენ ხას να κάνετε τίποτε. და Iar Sfântul Apostol Pavel უფალი გვასწავლის კიდე რომ პირიქით ჩემ გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებთ. sunt ceea ce sunt prin harul lui Hristos. Είμαι αυτό που είμαι პავლე მოციქული ამბობს რომ მე რაც ვარო ქრისტეს მადლით. Rugămintea mea, Părinte Stareț, η παράκληση μου γέροντα. ჩემი ar fi să თხოვნა ne არისო ajutați Είναι να μας βοηθήσετε დაგვეხმაროთო să ajungem prin sfatul Sfinției voastre la acel discernământ με την συμβουλή σας να φτάσουμε σε εκείνη την διάκριση როგორ ce deosebit გავარჩიოთ ერთმანეთისგანო sine sau filaftia cea bună που διακρίνει αυτήν την αυτοεκτίμηση, αυτήν την αγάπη για τον εαυτό μας που είναι θετική როგორ și გავარჩიოთ cea păcătoasă, ცოდვილი თავის მოყარება, როგორ გავარჩიოთ
წმინდა სუფთა თავის Dacă მოყვარეობისგან. amabilitatea doar în câteva cuvinte, Αν έχετε την καλοσύνη με μερικά λόγια და თუ შეიძლება ამაზე რო გეთქვა თქო. al terapeutului creștin. να κάνετε Frumos să rămână. μια σκιογραφία του χριστιανού θεραπευτή. და როგორი უნდა იყოსო ქრისტიანობელი კურნული. Auziți, Domnul spune, iubește pe aproapele უფალი ხო ამბობს, გიყვარდესო მოყვასიო, როგორც შენ თავიო. Καλή αγάπη στον εαυτό μας. ესე იგი არსებობს თავის კარგი სიყვარულიც. Πλησίος όπως τον εαυτό σου. და ამიტომ გითხრა რომ tine însuți. Είναι το μέτρο της αγάπης και των πλησίων. Η αγάπη Είσαι- για τον εαυτό μας. ანუ ისე გვიყვარდეს სხვა, როგორც წესით უნდა გვიყვარდეს სწორედ საკუთარი თავი. Πώς εκφράζεται η αγάπη στον εαυτό Cum μας. se და საკუთარი თავისადმი სიყვარული როგორ გამოიხატება? Na? დავემსგავსოთ ღმერთს. Δεθούμε με το Să ne Θεό. asemănăm să თავის თავისადმი სიყვარული გამოიხატება იმით, რომ მივემსგავსოთ ღმერთს. Și atunci când avem această Condes dinamică a es- Να Dumnezeului, ομοιωθεί με τον Θεό. această râvnă pentru a ეს fi asemenea ეთილი განწყობა, რომ გავხდეთ ღმერთისნაირები. ne, Δικαιώνει τον εαυτό του ne îndreptățim pe noi înșine και υλοποιεί την πρόθεση του τριαδικού Θεού იმიტომ რომ έκλασε τον άνθρωπο κατ' εικόνα και καθομοίωση. și materializăm ასეთი ადამიანი ამართლებს ღმერთს, რომელმაც ადამიანი შექმნა თავის ხატა და მსგავსად. με το Θεό și cel care vrea să se asemene cu χτυπά Dumnezeu την αρρωστημένη αγάπη που έχουμε προς τον εαυτό μας που είναι η εμπάθεια. ამიტომ ვისაც ღმერთი უყვარს, ის ებძვის თავისადმი არასწორ სიყვარულს. iubirea poftelor არ არის სხეულები, εγωισμού και περηφανίας სხეულებრივი სიამოვნებელი, არ არის თავის სიყვარული სწორი. și acestea ne înstăpânesc. ეგოიზმი, თავის სიყვარული, ინდივიდუალიზმი Dualism ყვაშორებს ღმერთს და მადლს. λεγόμεθα άφιλοι. blestemat. და ამიტომ კაცი ინდივიდუალისტი ცუდი გაგებით არის უმეგობრო ადამიანი. Φιλή αληθινά που δεν αγαπά Ajungem αληθινά. să nu iubim. Cine este cel care nu Διότι iubește? იმიტომ რომ უმეგობრო ადამიანს უყვარს მარტო თავის თავი. სხვისი სიყვარული არ შეუძლია. νομίζω όταν ο θεραπευτής θέλει να Atunci când როდესაც სულიერ მკურნალს სურს მიემსგავსოს ღმერთს, ασθενή συνάνθρωπό του. atunci როცა ცდილობს მიემსგავსოს ღმერთს, მაშინ lui care este პაციენტსაც, pacientului care este bolnav. სნეულსაც Διότι ξέρετε παντού, სიყვარულით ეპყრობა. μερικοί πάνε σε διαφόρους ψυχολόγους. Unii oameni merg la fel de Και επειδή οι psihologi ψυχολόγοι αυτοί με το ζόρι τους δέχονται και κάθε λίγο κοιτάζουν το și ρολόι fiindcă που θα τελειώσει η συνεδρία. psihologii ăștia Re- cu sila es- se primesc și se uită იცით ეს la ადამიანებიო, ședința, Ήδη οι αυτοί ασθενείς βλέποντας την ადამიანები, სნეულები, როდესაც მიდიან ψυχოლოგებთან, καταλαμβάνονται δυσμενώς απέναντί του. ხვდება, რომ ფსიქოლოგის ფული აინტერესებს მარტო და დროს უყურებს, როდის მორჩება. Και τον intre απορρίπτει. la ei. და ამას რო ხვდება, უკვე συνάντηση γίνεται μια αποτυχία. Și lucrul acesta va duce la un eșec. არაფერში არ ეხმარება ეს შეხვედრა. უკვე წინასწარ ხვდება კაცი, რომ De aceea eu cred că dacă არ noi არის გულწრფელი საუბარი. Αγαπήσουμε τον Χριστό. îl iubim pe Hristos, ამიტომ ჩვენ სულის მკურნალები არ შევიყვარებთ უფალს Έχουμε το φρόνημα του Χριστού. și atunci და შევიძენთ ქრისტეს მიერ აზროვნებას, Παύλος το λέει. aceasta როგორც პავლე მოციქული ამბობს, în voi, precum și în Iisus Hristos, o spune Sfântul Apostol Τότε Pavel, οπωσδήποτε θα მაშინ εμπνεύσουμε τους άλλους, შევძლებთ სხვასაც შევასხათ ფრთები, ceilalți, θα τους გული შეუძრათ, θα μας αποδεχτούν, câștiga ისე რომ θα τους βοηθήσουμε. გვენდონ să-i ajutăm. და შევძლოთ მათი დახმარება. გონია ასე არის. Eu așa cred. Άννα Μαρία Ζλατάρου. Μπράβο, Doamna Νίκο, Ana Maria Zlătaru. Să rămână, aici sunt. Ați făcut o hierie doi minute. მე მtkhavi თქვენ მარჯვენას. ასეთი მისალმება აქვთ რუმინელებს. Se întâmplă uneori în cadrul procesului terapeutic Meriges foresc κατά την διάρκεια της θεραπείας ზოგჯერ თერაპიის განმავლობაში să aștepte o poziție de suport din partea terapeutului. ο πελάτης μας, εκείνο το Πάτση. άνθρωπο πeste μας, περιμένει μια δεν υποστηρικτική. μου αρέσει να του λέτε πελάτη. Mie nu-mi place კლიენტსო client. ნუ ამბობთო, Spuneți pacient. ნუ ამბობთო კლიენტი თქვიო, პაციენტიო. Am înțeles. Pacientul, stați un pic. Pacientul
ο ασθενής μας περιμένει μια υποστηρικτική στάση από პაციენტს უნდა მკურნალისგან ელის მხარდაჭერას ელის de suport din partea terapeutului. მხარდამჭერ პოზიციას ელის Și care poate să ducă totuși spre un soi de îndreptățire de sine. Και αυτή η υποστηρικτική στάση μπορεί καμιά φορά να οδηγήσει σε μια მაგრამ ეს მხარდაჭერა ზოგჯერ შეიძლება კაცს თავის გამართლებისკენ, თავის მართლებისკენ Că dacă წაუძღვეს. oferă această susținere și mângâiere, παρατήρησα ότι αν προσφέρω αυτήν την υποστήριξη και την დავაკვირდი რომ თუ ასეთ მხარდაჭერას და ასეთ ნუგეშს până მივცემ, persoana se simte înțeleasă și acceptată, μέχρι που εκείνος ο ασθενής θα νιώθει ότι είναι κατανοητός και αποδεκτός από μένα, რომ კაცი ის იმდენად რომ კაცი ხვდება რომ გვესმის მისი და și de poziția თანაბუგრძნობთ, persoane care l-a rănit. κάπως από μόνο του εκείνος ο άνθρωπος αρχίζει και καταλαβαίνει και προσεγγίζει θετικά εκείνο το πρόσωπο το οποίο πλήγωσε τον Εγώ αν ήμουν στη θέση σου, Άννα, și eu dacă aș fi în locul το ίδιο θα tău, έκανα. Ana, la fel aș და Δηλαδή οπωσδήποτε θα συγκαταβώ στο და თუ ხდება და როცა ხდებაო რომ გვესმის მისიო, მე რო თვითონ ხდებაო ვის დაუშავა და რა დაუშავაო. να τον al pacient. მოძღვარეუნება მეც რომ შენ ადგილას მეც ესე მოიქცევოდიო. Αλλά ο απότερος σκοπός μου უნდა განვაწყოთ ήταν να τον βοηθήσω Îndepărtat να αναλάβει το μέγεθος της δικής του ευθύνης. este să îl რომ უნდა își asume răspunderea გავგოთ ადამიანს, დავემეგობროთ, განვაწყოთ სიკეთით ჩვენ დამი, Οι πατέρες είπαν de aceea მაგრამ დროთა განმავლობაში στην διάκριση. părinții au spus უნდა გაიგოს თავისი პასუხისგებლობაც გააცნობიეროს, მაგრამ ამას უნდა ნელ-ნელა უნდა ესა. Ο Άγιος Εφραίμου Κατονακιώτης, ამიტომ ამბობდნენ οι γέροντες, οι πνευματικοί πατέρες δηλαδή είναι μεγαλύτεροι διπλωμάτες. ამიტომ უნდა ამას გარჩევის უნარი უნდა, დიდი გონივრულობა უნდა. Διπλωματία για το δικό τους το συμφέρον. dar ei nu fac diplomație სულიერი მოძღვარიო წმინდა ეფრემ კატონაკელი ამბობდა, არიანო ყველაზე წმინდა ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით დიპლომატებიო. plenie bună pentru a-i ajuta pe frați. დიპლომატები არაპოლიტიკური გაგებით, არ პირფერობით, ან პირმოთნეობით, Niciună, Αλλά το κάνω διότι έτσι θυσιάζονται για την ψυχή, την ασθενή ψυχή. არამედ ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ დავეხმარო este pentru sufletul ჩემ bolnav წინაშე care face ყოფ ადამიანს. Βλέπετε ο Άγιος Παχώμας έλεγε στον Άγιο Θεόδωρο τον Υγιασμένο. Vedeți, Sfântul Pahomie cel Mare spunea Sfântului Μερικοί Teodor αδελφοί που είχαν όχι καλούς λογισμούς. unii წმინდა პახომი ეუბნებოდა თეოდორე განწმენდილს თავის მოწაფეს. Του μεγάλου Αβά, aveau του Αγίου Παχωμίου. împotriva იზმებიო, რომლებსაც ცუდი აზრი აქვთო ჩემზეო, le spunea Πήγαινε გულის სიტყვები აქვთო ცუდიო, τους αδελφούς, დაელაპარაკეო მაგათო πίσω ότι είσαι μαζί τους, და შენცო ისე მოიქეციო, რომ ვითომ მაგათნაირად ფიქრობო. de acord cu ei να σε αποδεχθούν ca să te accepte και რომ გუნი გაგიხსნანო στη θέση. și apoi და ნელ-ნელაო დაეხმარეო, რომ să revină pe o poziție sănătoasă. სწორ პოზიციაზე დადგენო Reușea. და ამგვარად აღწევდნენ წარმატებას. Όταν διαβάσει κανείς τη ζωή των πατέρων και το βίο των πατέρων, Atunci când citim viața, βλέπει τη σύνεση που είχαν, vedem წმინდა მამების ცხოვრებასა და სიტყვებს რო კითხულობს კაცი, διπλωματία και διάκριση, și nu avem ხედავს კაცი როგორ გონივრულად იქცეოდნენ. ca să își împlinească vreun interes personal al lor, θέλουν να μας πείσουν πάση θυσία să ne convingă να κάνουμε το θέλημα του Θεού. pe noi că trebuie cu orice preț ამის მიზანი ის იყო, რომ დაერწმუნებინათ ადამიანები ღმერთის ნების მიხედვით ეცხოვრათ. Poligheronda să se faristo. დიდი მადლობაო. Πατήρ Αλήν Νίκα. O Patir Alin Nica. Ναι, πατέρα Αλήν. Da, părinte Alin. Παρήντε Αλήν. Să rămână binecuvântați, Părinte Stareț. S-a sfiloto Herigeronda. დამლოცეთო რომ თქვენ თქვენ მარჯვენას. Κύριος. Domnul. Aminteați mai devreme de diacrisis, de discernământ. Prin Ligom Milusate atin diacris. ისაუბრეთო გარჩევის უნარზეო. Și vreau să întreb, în scaunul de spovedanie, Και ήθελα να σας ρωτήσω, στην καρέκλα του εξομολόγου, στην εξομολόγηση, აღსარების დროსო cum am putea face diferența între îndreptățirea de sine
și stima de sine. Πώς μπορούμε να ξεχωρίσουμε εμείς την αυτοδικαίωση με την თავის მართლება თავის დაფასებისგან როგორ განვასხვაოთ? Iar a doua, în continuare, Αυτό είναι το πρώτο μέρος της ερωτήσεως και το ეს δεύτερο არის პირველი Θα კითხვა. απαντήσω πρώτα. მოიცავ ჯერ ამაზე უპასუხო. Η αυτοεκτίμηση τι νομίζετε είναι για το χριστιανό? თავის დაფასება რა არის ქრისტიანობად? Εικόνα Θεού και εκατομοίωση. თავის დაფასება ქრისტიანისთვის არის ის, რომ ახსოვდეს ქრისტიანს, რომ არის ღმერთის ხატა და მსგავსად შექმნილი. ეს არის ყველაზე დიდი ღირებულება ადამიანის. და მე ვაფასებ იმ დიდ ღირებულებას, რომელიც მომცა ღმერთმა. ჩემ რამეს კი არ ვაფასებ. Και αν έχω κάτι δικό μου που λέγεται αρετή, და თუ რამე მაქვს ვითომ სათნოება რომ მქონდეს, არის ღვთისა არ არის ჩემი. οι Άγιοι παρόλο που έκαναν θαύματα, ხედავთ რომ წმინდანები სასწაულებს აკეთებდნენ. არ იცოდნენ რა ნიჭები ქონდათ, არ იცოდნენ რომ ეს არ იყვნენ შტერები წმინდანები, ხვდებოდნენ რომ არაბუნებრივი რაღაცები აქვთ. წინასწარ ხედვის, წინასწარ მეტყველების ნიჭები რო ქონდეს. რანაირად ინარჩუნებდნენ სიმდაბლეს ისე რომ ყველაზე უკანასკნელები ეგონათ თავი. του Χριστού που ήταν πράος και ταπεινός στην იმიტომ რომ მიემსგავსენ აბსოლუტურად Duhului Hristos care ქრისტეს სულს, რომელიც ამბობდა მე მშვიდი ვარ და მდაბალი სულით. de aceea Gulito. niciodată nu prețuiau ceva de la ei. Ce aveau ei. Ακόμα βλέπετε και η καλή φωνή, Vedeți și η glasul, εξυπνάδα. ხედავთ რომ ჭკუას, გამჭრიახობას, კარგი ხმაც, სილამაზეც, frumusețea pe care o are fiecare. ყველაფერი არის ღმერთის Αλλά საჩუქრები. γνωρίζετε, ντυμένοι υπάρχουν αυτά, λένε δώρα του Θεού, δεν είναι ვიცი რომ მაქვს ესა, მაგრამ არის ღვთის საჩუქარი, არ არის ჩემი. Știi că sunt δικά μου, είναι μόνο οι αμαρτίες μου. Τίποτα. ჩემი არის მარტო ცოდვები. al meu este doar păcatul, nimic altceva. am înțeles, mulțumesc. Doar să adaug a doua parte. მეორე კითხვაც მაქვს. Scurt, Κατάλαβα και Care τώρα ar fi- πολύ σύντομα το δεύτερο μέρος. Da? Ziceți. care ar fi antidotul, să spunem așa, împotriva acestei patimi a îndreptățirii de sine? O măsură sau două pe care trebuie să o ia cel care pătimește cu această stare de îndreptățire de sine. Ποιο είναι το αντίδοτο για αυτήν την κατάσταση της αυτοδικαιώσεως? თავის გამართლების საპირისპირო რა არის? Μπορούμε να τα πούμε σε αυτόν που πάθει Πρέπει από την να έχουμε αυτοδικαίωση. γνώση του εαυτού μας. Πρέπει კაცს უნდა ქონდეს თავის Έχουμε γνώση των თავის და თავის ცოდვების αδυναμιών. და სისუსტეების შემეცნება უნდა ქონდეს. trebuie să უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენს გულს ტკენ ცხოებს, ცუდად ვექცევით ცხოებს ზოგჯერ. și noi am rănit pe alți oameni. Γι' αυτό πρέπει να είμεθα επικείς στους άλλους και αυστηροί στον εαυτό. და ამიტომ ვართ ვალდებულები სხვებისადმი ვიყოთ გულმოწყალები და საკუთარი თავისადმი მკაცრები. Κύριος, γίνεστε ονυχτήρμονες. Lucrul acesta e foarte important. იყავითო მოწყალებიო, როგორიცო მამაო, თქვენიო, არისო გულმოწყალეო. Πλάκ νεχτήρμο, που είναι πολύ έσπλακο. Este cel care este milostiv. Που Are συμπαθεί îndurare. με όλο το είναι του τον άλλον των άνθρωπων όπως είναι. E cel care îl compătimește. ეს რაც ნიშნავს, რომ ადამიანი Γνωρίζει την αμαρτία να ას ესეთი დედობრივი განწყობა აქვს სხვა ადამიანებისადმი. იღებს ადამიანების როგორიც არიანო. Stați Filodοχeri, ευχαριστώ πάρα πολύ. რამდენიმე სიტყვა ბერძნულში, რომელიც ქართულად მოწყალეთ ითარგმნება. Ioana David. Ανοίξτε το μικρόφωνο σας. Το μικρόφωνο. Deschideți microfonul. Să rămână, părinte, binecuvântați. Stați Filodοχeri, დამლოცეთო თქვენ მარჯვენა Mă ხელს. bucurie mare să ne putem ძალიან întâlni, მიხარიაო. și să ascultăm cuvintele dumneavoastră. რომ აქვს ეს შესაძლებლობა გესაუბროთ τον λόγο და σας. თქვენი სიტყვა მოვისმინოთ. Am să trec direct la întrebare. Sunt situații în care, dacă ne cerem iertare, de exemplu, pentru o greșeală, Υπάρχουν περιπτώσεις όταν ζητήσουμε συγγνώμη για ένα λάθος, როდესაც ერთი რამე შეცდომისთვის ბოდიშს მოვიხდით, poate judecați prea aspru de cei față de care recunoaștem că am greșit. αλλά νιώθουμε ότι αυτοί από τους Magna οποίους ζητάμε ugznobt, συγγνώμη, რომ κρίνουν πολύ αυστηρά ή πολύ რომ ის ვისაც შეჯდობა ვთხოვეთ, ძალიან Ne მკაცრად păstrăm განგვიკითხავენ. pacea și să nu cădem noi în supărare sau în îndreptățire de sine. Pentru că uneori
Πώς μπορούμε να διατηρήσουμε εμείς την ηρεμία μας როგორ შევინარჩუნოთ სიმშვიდე ისე რომ თავის მართლებაში ან წუხარებაში არ ჩავარდეთ. Nici măcar nu mai vreau să mă ierte. E important să vrem să ne ierte. Διότι μερικές φορές μπορεί και εμείς να στενοχωρηθούμε μετά και μετά να βαρεθούμε και να πούμε δεν θέλω από αυτόν ούτε καν να με συγχωρέσει. Είναι ზოგჯერ როცა ესე გვექცევა კაცი, άνθρωπος που τηρεί το მე აღარ ჩვენ აღარ გვინდა არაფერი. ανέπαυσες τον αδελφό σου, ανέπαυσες τον Θεό σου. იმანაც ხო უნდა გვაპატიოს. Dumnezeul tău. Δεν μπορεί ο άνθρωπος που δεν αναπαύσει τον αδελφόν να έχει καταρχήν ανάπαυση μέσα του. Omul care nu-l odihnește pe frate. ამბობენ წმინდა მამები, ვინცო ძმას განუსვენაო, იმან ღმერთს განუსვენაო. Acum noi vom Στο άμεσο μέλλον კაცი სხვას თუ არ განუსვენებს, მოსვენებას ვერავინ ვერ იპოვის. cele 12 glasuri care au fost scrise de părintele γράφει ο nostru παππούς ο duhovnicesc Ιωσήφ, ο Άγιος Ιωσήφ ეხა გამოვცემთ ότι ათხმოვან საყვირს იოსების სიხასთ. îndată ce იქ წერს, რომ έρε τη χάρις από μέσα σου. როგორც კი ვინმეს გულს ატკენო, იმ წუთში მადლი გშორდებაო. Και εμείς θα λέμε συγγνώμη, de aceea și noi ჩვენ ბოდიში უნდა მოვიხადოთ. άλλος θα μας εξευθύνει. მიუხედავად იმისა, სხვა აქვს პატიებს თუ არა და შეიძლება შეურაცხყოფს კიდევაც. Πρόβλημά του. asta e ეგ მაგის პრობლემაა. Πρέπει να τα βγούμε με το Χριστό μας. noi ჩვენ Φύγει αυτό το იმისთვის რომ ქრისტეს შეურიგდოთ, να πληγώσουμε τον αδελφό. să intrăm în legătură sănătoasă ის კედელი, რომელიც ჩვენ და ქრისტეს შორის წარმოიშვა იმის გამო, რომ ვიღაცას გული ვატკინეთ, უნდა მოგშორდეს. Πώς ονομάσετε το ίδρυμά σας, Χριστροκέντρη. de aceea trebuie să trăiți ამიტომ უნდა ვცხოვრობდეთ ქრისტოცენტრულად. Στη ζωή μας, როგორც ჩანს ამათ ინსტიტუტსაც ქვია ქრისტოცენტრიკა. χριστοκεντρικότητα. în toate ანუ ჩვენ ცხოვრებაში უნდა არსებობდეს ქრისტოცენტრიზმი. Ο γέροντας Ιωσήφ, ο δικός μας που για μένα είναι ჩვენი მოძღვარი ο ბერი იოსები, Χριστόν, το რომელიც ჩემთვის წმინდანია. dați-vă Dovedinul care pentru mine este sfânt το spunea κέντρο της αγάπης. despre Hristos că este miezul ce ამბობდა ქრისტე არისო ჩვენი სიყვარულის centriო. miezul dragostei noastre. Έτσι νομίζω. Eu așa cred. Mulțumim foarte frumos și doar o binecuvântare pentru întâlnirea pentru următoarea conferință pe care o organizăm noi aici la Universitatea din București, unde o să avem invitați și membrii Asociației Hristocentric pentru o parte din conferință și doar o binecuvântare dacă... Θα σε ευχαριστούμε πολύ και σας παρακαλούμε να μας δώσετε και μια ευλογία για μια συνάντηση που θα έχουμε εμείς τους ψυχολόγους εδώ στο Πανεπιστήμιο του Βουκουρεστίου και Bukarestis უნივერსიტეტშიო გვექნებაო. κάποιοι ψυχολόγοι που είναι στο Χριστοκέντ. Πολύ ωραία, καλή επιτυχία και გვექნებაო, შეხვედრაო Το binecuvântează Părintele Stareș. ამ კვირაში მე მგონი და დაგლოცეთ თუ რაღაც შეხვედრა გვაქვს ამ დღეებში. Amin. Mulțumim. ერთმა დაგლოცოთ Amin, და ευχαριστώ. ხელი მოგიმართოთ. Father Athanasi Iulea. Părintele Atanasie, Iulea. Το μικρόφωνο του Πάτερ ανοίξει. deschideți microfonul, Părinte Atanasie. Acum, binecuvântați. Părinte Atanasie Ulea, da. Eυλογείτε. Mă gândeam că este foarte greu de a trăi cu o persoană care are o tulburare, de exemplu, de personalitate severă, care Este e un psihotic parapoli- sau paranoic. Πάρα πολύ δύσκολο να συμβιώσεις με έναν ძალიან რთულია μια იცხოვრო ψυχική διαταραχή, έχει παράνοια. ადამიანთა რომელიცაც აქვს პარანოია, შიზოფრენია. καταρχήν όποιον άνθρωπο και σου φέρει μπροστά σου. Orice om vă aduce în fața dumneavoastră, Μπορεί να έρθει ένας άνθρωπος ο οποίος έκανε φόνους αρκετούς και να είναι μπροστά σου. puteți avea în față și un om care a făcut multe ucideri. Να μην ξεχνάς δευτερόλεπτο. Să nu uiți nicio clipă შეიძლება Αυτός ο άνθρωπος că acest om είναι πλασμένος κατ' εικόνα Θεού. este შეიძლება მკვლელიც მოვიდესო Δεν το ξεχνάμε ποτέ αυτό. lucrul ăsta să და თავის მჭრელი, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს ერთი წამი არ დაგავიწყდესო რომ Comuniste, ჩვენც obicei puneau ჩვენ წინ persoane, არისო cu ღმერთის ხატა ca să-i შექმნილი nebunească și pe ceilalți din ce bun. ადამიანიო. Σκεφτόμουν ότι υπήρχε μια μέθοδος που χρησιμοποιούσαν στις κομμουνιστικές φυλακές. კომუნისტურ ციხეებში იყო ქონდათო მეთოდი Normal ανθρώπους, εκεί στο ნორმალურ ადამიანებსო უსვავდენო გიჟებს. έβαζαν επίτηδες και έναν κρατούμενο με πολύ δυνατές ψυχικές διαταραχές ώστε να τους τρελαίνει και τους άλλους. Βέβαια, αυτό έκανα. Το და ეს გიჟი სხვებსაც აგიჟებდა Ce მე. recomandați familiilor care au o astfel de persoană în casă
Există și poate sinistrate στις οικογένειες που έχουν στο σπίτι τους ένα ოჯახში, რომელსაც ეგეთი ყავთ, ეგეთი წევრი ყავთ. Πρέπει οι οικογενείς να καταλάβουν ότι το μέλος αυτό είναι άρρωστο. cei din familia lui întâi de ოჯახმა უნდა გააცნობიეროს პირველ რიგში, რომ ეს წევრი არის ავად. Είναι άρρωστος. și să știți că nimeni nu vrea მეორე, რომ არავის არ უნდა იყო სავად თვითონ. așa a rânduit რატო და როგორ ღმერთმა დაუშვა. România dumnezească, cea nespusă și de Πρέπει να το netâlcuit, δεχθούν το μέλος a αυτό îngăduit acest lucru. Noi ეს წევრი უნდა ως άρρωστο. მივიღოთ, ca pe un om bolnav ოღონდ როგორც ნეული წევრი. și să facem να βρει τα πόδια του. tot ce se poate და ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისთვის, Η რომ αγάπη πάντα στέγει. Πάντα ამ ადამიანმა ეს ამ ადამიანი წელში გაიმართოს. και να αναπαύσουμε τον ασθενή αδελφό. და იმიტომ რომ სიყვარული ყველაფერს ხელს აფარებს, fratele nostru și să-l odihnim. ყველაფერს იფარავს. și ce recomandați poate tot în aceeași direcție unei comunități monastice care are o astfel de persoane care tulbură pe toată lumea. Και τι sinistate σε μια μοναστική თუ მონასტერშია ასეთი რამე, εν μέσω αυτής ένα τέτοιο πρόσωπο που καταφέρνει και ταράζει τους άλλους. როცა მონასტერში ეგეთ და სხვებსაც Trebuie să-l ajutăm pe cât de mult. სხვებსაც აშფოთებს, Și o să facem დავეხმარებით და ყველაფერში შევეცდებით იმისთვის, რომ დავამშვიდოთ. პირველ რიგში ლოცვით, Χρειάζεται μια φαρμακευτική. ზოგჯერ შეიძლება წამალიც სჭირდებოდეს. Και αυτό θα το κάνουμε. და წამალიც თუ ჭირდება, წამალსაც დავალევინოთ. medicamente, vom ajunge și acolo. Πολλές φορές λόγω εγκεφάλου ο άνθρωπος δεν μπορεί ზოგჯერ να καταλάβει τι ზოგჯერ ადამიანს აქვს დაზიანებული ტვინი და ვერ ხვდება რომ შიზოფრენიკია. El are schizofrenie. αρνούνται να πάρουν τα φάρμακά τους. ამიტომ შიზოფრენიკების უმეტესობას არ უნდა წამლის დალევა. Să nu vrea să își ia medicamentele. Διότι όταν ο άνθρωπος επανειλημμένος δεν πείθεται στον γέροντα ή στους αδερφούς τους μεγάλους που το συμβουλεύουν, Și omul როცა კაცი არ ემორჩილება მუდმივად მოძღვარს უფროს ძმებს, de părinții care îl sfătuiesc, οπωσδήποτε έχει πρόβλημα εγκεφάλου. ეგ რას ნიშნავს, რომ Και πρέπει თავის ტვინს აქვს პრობლემა. να του δώσουμε τα ανάλογα φάρμακα. și atunci და ზოგჯერ არის ამისთვის არის საჭირო წამალიც დალევს. Ο Άγιος Παΐσιος μου έλεγε κάποτε Sfântul Paisie îmi spunea Წმინდა πόσο μισθόν έχουν αυτοί οι άνθρωποι που βρήκαν αυτά τα φάρμακα για τους schizofrenies. წმინდა პაისი ამბობდაო, დიდი სასყიდელი ექნებათო ღმერთისგან იმ ადამიანებს, ვინც შიზოფრენის წამალს მიაგნესო. în ziua de astăzi este o mare binecuvântare a lui Ότι οι Dumnezeu. άνθρωποι αυτοί Existența πολλές φορές lor. είναι ταλαντούχοι. ზოგჯერ იცით რომ ასეთი ადამიანები ძალიან ნიჭიერები არიან, Au o boală la მაგრამ რა ქნან რომ ტვინი არის დაზიანებული. θεραπεία με და φάρμακα, სჭირდებათ κάνουν σοβαρή κατάσταση και δουλεύουν και εργάζονται και αποδίδουν. და როცა ამ წამალს სვავან, ეგეთ წამლებს სვავენ, სამსახურში წარემატებიან და საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც. Mihaela Postelnicu. încep să muncească. Doamna Mihaela Postelnicu, Binecuvântați, Părinte! evlogită Ο Gherontă, Κύριος, ο Κύριος. Sfinții Domnul. părinți spun Iaghi că, Pater, cel care se învinovățește pe sine se lasă pe sine, găsește pacea. Iaghi Pateres lene ότι αυτός ο οποίος წმინდა მამბი ამბობენ რომ αυτομემψία ვინც თავის თავს აბრალობსო და აყვედრებსო, მშვიდობას პოულობსო. Είναι πρακτική ταπεινοφροσύνη. ეგო იმიტომ ხდებაო, რომ თავის ბრალობა არისო fapta. საქმით გამოხატული სიმდაბლე. Gândirea de sine, Mihaela, să știți, Μπορεί να δεν χρησιμοποιεί κάποιο poate fi folosită ανάλογα με τι πνευματική δύναμη. მაგრამ თავის ბრალობას უნდა în funcție de puterea de იმდენი გამოყენება, რამდენი ძალაც აქვს თვითეულს. Ο άνθρωπος იმიტომ რომ კაც თუ dacă omul care კაცი თუ არაგონიურულად poate să facă niște excese, მოიხმარს თავის ბრალობას, შეიძლება მეორე უკიდურესობას ჩავარდეს და სასუზარკვეთილებას ჩავარდეს. ამიტომაც საჭირო სიფრთხილე. nici ყურადღება უნდა ამას, არც გადავამეტოთ და არც დავაკლოთ. odată s-a dus o ერთი მონაზონი მივიდაო ერთხელ წმინდა პორფირისთან. și Ο Άγιος Πορφύρης წმინდა პორფირიმ დაინახა თუ არა უთხრა. λέει εσύ i-a zis tu να μην μελετάς τη μνήμη του θανάτου. nu შენ რო სიკვდილზეო არ იფიქრებ. să ai pomenirea morții. Του λέει γιατί. De ce? რატო Λέει კაცო? εσύ της λέει έχεις ροπή προς την κατάθλιψη. Tu იმიტომ რომ შენო
depresie. დეპრესიისადმი გაქო მიდრეკილება და სიკვდილზე ფიქრი არ გეხმარება. Παραδείσου και να χαίρεσαι. Tu trebuie să შენო უნდა იფიქრო სამოთხეზეო და მარადიული ცხოვრების მშვენიერებაზეო. Χωρίς την είδε, χωρίς να του πει τίποτα. și foarte mult ajutat შეხვდა თუ არა, ეგრევე უთხრა, არ იცნობდა am კაცს. Γι' αυτό οι καλύτεροι de ψυχολόγοι, aceea cei mai buni psihologi, οι καλύτεροι ψυχοθεραπευτές cei mai buni ამიტომ საუკეთესო ფსიქოლოგები და საუკეთესო ფსიქოთერაპევტები არიან sunt cei care sunt ის înzestrați მოძღვრები, რომელთაც აქვს vederii cu დაფარული ხედვისა და წინასწარ ხედვის dar câți au ხედვის ნიჭები. მაგრამ υπολοιπτόμεθα και σεβόμεθα αυτούς τους ανθρώπους και მაგრამ სამწუხაროდ ასეთ ადამიანებს დღეს ვერ იპოვე. care l-au și le sărutăm picioarele, mâinile și picioarele. არა ვისაც აქვს იმას ხელებს და Mulțumesc, ფეხებს practic, უკოცნით. mi-ați anticipat și mi-ați și răspuns întrebării. Efaristo Gheronda, prolava-te din erotisi mu και απαντήσατε. წინასწარ მიპასუხეთო. Era aceasta. Cum poate cineva să învețe această lucrare fără să Uite, Ana. cadă în descurajare, deznădejde? Πώς μπορεί κανείς να μάθει αυτήν την εργασία της როგორ უნდა ვისწავლოთ ეს თავის ბრალობა Sau ისე რომ სასოწარკვეთილებაში არ ჩავარდეთ. πατέρα να τον παρακολουθεί. trebuie să სულიერი მოძღვარი უნდა ყავდესო, რომელიც დაგაკვირდება. să îl supravegheze. თვალს გადევნებს. Βιβλίο που του δεν το φέρεις νεόφυτα. Eu vă recomand o Στα carte αγωγεία προσευχής του γέροντος Ιωσήφ Φωτοπεδίνου. scrisă de გირჩევთო არიო ბერი Γράφαμε στα ρουμανικά και είναι στην αγορά. არიო ციგნიო există la Προσευχές. ლოცვის მისტაგოგია ქვია იოსებ ვატოპედელის მიხედვით. caracterizate de o sândire de sine, გირჩევთო ეს ციგნი წაიკითხოთ. niște rugăciuni ale lui. Să rămână. Dar Mulțumesc, părinte. mistagogia rugăciunii. Να είστε καλά, Μιχαήλα. Mihaela să fiți კარგად bine. იყავიო. Father Ioan Mihail Dan. Părintele Ioan Mihail Dan. Să rămână, sărut dreapta. S-a ținut o șeri Gheronda. ხელზე გემთხვევითო? Κύριος Πάτερ. În ამლოცეთ. Sfânta Scriptură zice să dăm slavă lui Dumnezeu pentru toate. Η Αγία Γραφή λέει να το τον Θεό για όλα. წმინდა წერილი გვეუბნებაო რომ ყველაფერზეო Όχι για τα μισά να το ξέρουμε αυτό, για όλα. ყველაფერისთვისო მადლობდეთ ღმერთს. Nu numai pentru ყველაფრისთვისო აბარა ნახევრისთვის ხარა. Da. Un om căzut în patimă, Dacă puteți, fiindcă ați vorbit simultan cu Părintele Stare, să repetați ce ați început, a doua idee. da, un om căzut în patimă de vreo 40 de ani Ένας άνθρωπος που έπεσε σε ένα πάθος, εδώ και 40 χρόνια, și კაც care რაღაცა ვნება აქვს 40 წელია მაგალითად. trăiri spirituale și και ο Θεός αυτοαποκαλύπτεται σε αυτόν και έχει κάποια πνευματικά βιώματα. და მაგრამ ღმერთი გამოეცხადება ამ კაცს რაღაცა გზით და აქვს სულიერი Δεν გამოცდილება. κατάφερε να σηκωθεί από το πάθος του και από მაგრამ am ვნებას ვერ შორდება და am დაცემის ვერ dea შორდება. slavă pentru starea în care se află? πρέπει να δοξάζει τον Θεό για αυτήν την κατάσταση. ღმერთს უნდა მადლობდეს ამ მდგომარეობისთვის, ასეთი სავალალო მდგომარეობისთვის. Ψάζει και να ελπίζει στη θεραπεία του. Trebuie să უნდა ადიდებდეს და თავისი თავისი განკურნების იმედი ქონდეს. Λέει κάτι πολύ ωραίο. spunea un cuvânt foarte წმინდა სოფრონი ამბობს მაგარამეს. Χριστιανικά, nu putem trăi creștinește, αλλά μπορούμε να πεθάνουμε χριστιανικά. dar ქრისტიანულათო ცხოვრება შეუძლებელიაო, toți მაგრამ შესაძლებელიაო ქრისტიანულად მოგდომაო. Κάνουν διάφορες αμαρτίες. face fel de fel. ცოდვები და შეცდომები ყველას გვაქვს. Μετανία, Dar dacă adormim, adică murim πεθαίνουμε χριστιανικά. în pocăință, atunci მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ მოგდებით ქრისტიანულად, și atunci ვიქნებით იქ, სადაც ღმერთია. acolo unde este Dumnezeu. Mulțumesc. Efaristo. Κορίνα Γεωργίου. მადლობა. Corina Gheorghiu. Binecuvântați, părinte! დამლოცეთ იერანდა. Întrebarea mea este pentru mine și pentru alții ca mine, terapiști, despre, de exemplu, eu încerc să mă pregătesc cât pot de mult, de bine, înainte de o sesiune pentru Η ερώτηση μου είναι για μένα και άλλους θεραπευτές. Λόγω χάρη εγώ προσπαθώ να προετοιμαστώ όσο πιο καλά πριν από κάθε ვცდილობ συνάντηση με ყოველი შეხვედრის წინო კარგად მოემზადო. როგორ ემზადებიო?
Corina, cum vă pregătiți înainte de întâlnire? როგორ ეზადებით? Mă adun, îmi las gândurile cât de mult pot, mă adun, zic rugăciunea, am o Singen pronome, afino tus nogi, თავ გონებას ვიკრებო, încerc să fiu atentă. ვცდილობ აზრებისგან გათავისუფლდებო Και προσπαθώ να είμαι προσεκτική და ვცდილობ ყურადღებით მოусმინო ადამიანს. პირველ რიგში უნდა ილოცო. პირველ რიგში არისო მხურვალე ლოცვა. Προσεύχεσαι να σε φωτίσει ο Θεός. ილოცე რომ ღმერთი დაგიხმაროსო ασθενή αδελφό που βλέπεις μπροστά σου. და ილოცე იმ სნეული ძმისათვის, პაციენტისთვის, რომელიც თვალწინ ყავს. ეგ არისო არსობრივი მომზადებაო, ლოცვა. Esențiala pregătire, pregătirea esențială. Și întrebarea este, câteodată, deci noi ajut pe cineva și atunci iau pe mine multe din problemele lor. Μερικές φορές εγώ βοηθώ κάποιους και ταυτόχρονα αναλαμβάνω και κάποια από τα προβλήματά τους. ზოგჯერ ვეხმარებიო სხვებსო და მათი პრობლემებსო ნაწილობრივ თავის თავზე ვიღებ. მაგრამ ისე რაც შენ ძალების ფარგლებშიაო, არაო ძალებზე მეტიო. Preiau, nu neapărat că vreau. Δεν τα αναλαμβάνω απαραίτητα διότι τα θέλω. იმიტომ კი არ ვიღებ პრობლემების ნაწილს ჩემ თავზე რომ მინდაო. მიწევსო. Και δεν νομίζω ότι είναι και πολύ υγιές διότι με ταράζουν τα προβλήματα. მაგრამ გონიო ეს არ არის სწორიო და ჯანსაღი, იმიტომ რომ მე ვშფოთავ. Με γεμίζουν με მოერიდეთო ემოციურ თანაგრძნობას. Sentimental, emoțional de sentimentalul. Όσον είσαι στο Ίδρυμα Χριστοτσέντρικ, რადგან თქვენ ინსტიტუტსო ქვიაო ქრისტოცენტრულიო, ქრისტოცენტრულად უყურეთ ყველაფერს და ქრისტეს მიაბარეთ ყველაფერიო. და მაშინ ჯვარი იქნება მსუბუქიო. და შეძლებო სხვისი პრობლემების გაზიარებას, ოღონდ ქრისტიანულად, თუ არა სენტიმენტალურად. Și cum fac cu ele? Le încredințez Domnului. Και τι κάνω με τα προβλήματα των άλλων? და სხვების პრობლემებს რას უშვებიო, ღმერთსო ვანდობო? ეგ არისო სულთა და ხორცულთა სხეულის მკურნალიო, ჩვენ კი არაო. Η Εκκλησία Κορίνα είναι ένα νοσοκομείο. ეკლესია არისო სამαντყოფო. Υπάρχει ορθοπαιδική κλινική. Άριο... Άριο რეანიმაცია, άριο ορθοπαιδიული განყოფილებაო, άριο ზოგადი. Ο αρχιθεραπευτής είναι ο Χριστός. მეო რეანიმაციაში ვარ. მაგრამ თავარი მკურნალი და ექიმიო სამαντყოფოში არის ქრისტეო. Υπάρχει το νεκροτομείο. და არისო მორგიც არისო ამ სამαντყოფოში. მაგრამ ჩვენი მორგიო ქრისტეს მორგი იმით განსხვავდებაო ჩვეულებრივი მორგისგან, რომ ეკლესიის მორგში აღდგომის გაცოცხლების იმედი არისო. ყოველი აღდგომა სამკვდრეთით. მადლობაო. Πατήρ Μάριος Κορλεάν. Binecuvântați, Părinte Stareț. Părintele Marius Corlean, eυλογείτε γέροντα, σας συλλογώ το Ο χέρι. κύριος Παρίντε Μάρια. Domnul Părinte Marius. Πού είσαι Μαρίτη, στην Ρουμανία είναι? Marius, unde sunteți acum? Românești harto? Da, în România, în localitatea Făgăraș, județul Brașov. Στην Ρουμανία, σε μια πόλη που λέγεται Făgăraș, είναι στο νομό Brașov, στην Transilvania. Κοντά στο Sibiu. Περίπου. Sibiu. Am să trec direct la întrebare. O întrebare practică. Traduceți sau pun întrebarea? Da, μια practică ερώτηση. Puneți întrebare și traduc. ერთი პრაქტიკული შეკითხვა მაქვს. Sunt interesat foarte mult de lucrarea cu tinerii, pentru că Με ενδιαφέρει πάρα πολύ το έργο με τους νέους. მე ძალიან მაინტერესებს ახალგაზრდებთან așa colorată საქმიანობა. în biserică și ne sunt foarte dragi. Αυτή είναι μια πολύ
όμορφη και πολύ ζωηρή, ζωντανή παρουσία στην თან ცოცხალი და კაიაო ახალგაზრდები რო არიანო. Αγαπούμε, πατέρ Μάρη. Părinte, pe tineri iubiți, Αλλά δεν μ' αρέσει να ακούω dar nu-mi place să aud ότι εγώ αγαπώ τους νέους. ახალგაზრდებიო გვიყვარსო რა თქმა უნდა, მაგრამ Τους απορρίπτουμε τους ce γέρους. înseamnă არ არის სწორი თქვა რომ აი ახალგაზრდები და ახალგაზრდები. Είναι ψυχές მოხუცებიო გადავყაროთო? toți και οι νέοι თითოეული ძველია თუ ახალგაზრდა თუ ძველგაზრდა μικρός. ყველასთვის მოკვდა Μ' άρεσε να ქრისტეო. κάνω παρέα με τους γέρους και όχι με τους de aceea συνήθους. mie, მეო mie atunci მეო პატარაა რო ვიყავიო, ბებრებთან მიყვარდა ძმაკაცობა. cu bătrânii, nu cu cei de vârsta mea. Βέβαια, είναι ο ανθός της ζωής του ανθρώπου. Bine, într-adevăr, Η νεανική ηλικία. tinerii sunt გასაგებია რომ ახალგაზრდობა არის ყვავილობის პერიოდია, მაგრამ Δεν υπερτερεί ο νέος του γέρου. მაგრამ ახალგაზრდა მოხუცე უკეთესი არ არის. tânărul nu este deasupra bătrânului sau bătrânul deasupra tânărului. Am înțeles. Dar m-am exprimat greșit. Am vrut să zic că ne ბოდიშიო, separăm. შეცდომა მომივიდა. Ce vreau să κακώς λανθασμένα, ήθελα Αραστόρι να თქვა. τους αγαπώ πολύ, τους συμπαθώ πολύ. Να τους αγαπάς όλους πολύ. Pe toți. ძალიან მიყვარსო, მაგის თქმა მინდაო. ყველა გიყვარდესო, ახალგაზრდები კი არაო. Mai departe, întrebarea este, ei sunt influențați de tot felul de personaje, influencer li se spune într-un anumit limbaj, care îi deturnează de multe ori de pe traiectoria pe care ne-am dorit noi să rămână. Αυτοί οι νέοι επηρεάζονται συχνά από διάφορα πρόσωπα τα οποία κάνουν τους νέους να αποκλίνουν από την τροχιά που εμείς ახალგაზრდებიო, ადვილად ექცევიანო სხვების გავლენის ქვეშ. Έχουν εκατομμύρια ανθρώπους există oameni care au influențat και το milioane de τέλος oameni, ποιος η αυτοκτονία. milioane de oameni სამწუხაროდ ეგრე არის. არიან ადამიანები, რომლებიც მილიონობით ადამიანზე მოახდინეს გავლენა და თვითონ თავი მოიკლესო ბოლოს. Και το milioane τέλος de τους tineri είναι η αυτοκτονία. și sfârșitul lor a fost sinuciderea. Γι' αυτό ტრაგიკულიც εμείς πάντοτε, πατέρ Μάρη, De aceea, Părinte, ამიტომ și Sfinții შენ სასულიერო პირი ხარ და იციო. έχουμε τον άνθρωπο noi întotdeauna trebuie ამიტომ ადამიანს αιώνι αιωνών. ca pe o ადამიანს უყუროთ ყოველთვის როგორც Πάντοτε მარადილ θέλουμε να არსებას. έχουμε σχέσεις με τον αιώνιο Χριστό. și întotdeauna და უნდა გვინდოდესო მარადილ ქრისტესთან გქონდეს Ο ურთიერთობა. άνθρωπος πάντοτε αναπαύεται με την κοινωνία με το άκτιστο. de და aceea ადამიანს întotdeauna se odihnește ის რაც აკმაყოფილებს არის Αυτός είναι ο άνθρωπος. შეუქმნელთან, უქმნელთან და მარადილთან Και კონტაქტი. αυτή η χάρις που έρχεται στην καρδιά του ανθρώπου și acest har care ის მადლი, რომელიც ჩვენ გულში მოდის, δίνει ευφροσύνη. îi dă ძალას აძლევს ადამიანს, სიხარულს აძლევს ნათელს Και გულში. βλέπετε ο Άγιος Σοφρόνιος și vedeți Sfântul Sofronie είπε ποια είναι η αρχή του αχτίστου φωτός. წმინდა სოფრონი ამბობდა, რომ შეუქმნელი ნათელის luminii necreate პირველი Της καρδίας. Η პირველი მოქმედება არისო გულის მხურვალება. căldura Είναι duhovnicească η a inimii, αρχή της γεύσεως του αχτίστου φωτός. căldura გულის duhovnicească მხურვალება არის შეუქმნელი ნათელის luminii nezidite, necreate. Έτσι. Αυτά τα პირველი μηνύματα. გამოცდილებაო. Aceste Και mesaje trebuie să βλέπετε, transmitem. εμείς εδώ κάναμε το σύριαλ αυτό του Αγίου Παϊσίου, Noi ne-am το ocupat οποίο έχει de realizarea παρουσιαστεί και στη Ρουμανία. filmului cu Sfântul Paisie, care a rulat și în Πόσες România. ψυχές προβλημάτισαν και πόσες ψυχές επηρέασε αυτό το έργο. Știți cât de multe suflete წმინდა პაისის სერიალმა ხედავთ რამდენ ადამიანზე მოახდინაო გავლენაო Αυτό რუმინეთშიც. προτρέπω τους Ρουμάνους αδερφούς μας που δεν το είδαν De aceea ακόμα να eu το îi δουν. იმიტომ რომ ამ ყველაფერზეა. am pus acest film. და ვისაც არ უნახიაო რუმინელსო, ურჩევო Mi-ați ნახოს. răspuns la întrebare. Înseamnă că noi asta trebuie să le oferim tinerilor, o inimă deschisă și caldă și Μου απαντήσατε την ερώτηση. Άρα σημαίνει ότι εμείς πρέπει να προσφέρουμε στους νέους μία ανοιχτή και ζεστή καρδιά. Βίωση της αιωνιότητος. Trăirea veșniciei. ახალგაზრდებსო ღია გული ღიათონ და Εμείς ζήσαμε το ველაპარაკოთ. S-a sfârșit o heri. Noi am trăit cu Gherunda Iosif. უნდაო ხდებოდენო რომ Să moară. მარადილობას განვიცდითო გამოცდილებისეულად. Și nu vrea să moară din tristețe sau din depresie. Sau Βοηθούσε να πεθάνει από θείον πόθο. el își dorea să moară. ეს არის რაც ნებისმიერ ადამიანს უძრავს გულს. Σημαντικό. პერიოსები იყო ასეთი ადამიანი, să rămână. Mulțumesc! რომელსაც სიკვდილიც კი უნდოდა იმის გამო, რომ მარადილობას განიცდიდა აქ აშკარად. Να αρχίσει η Μαρία Χριστού
Έχουμε χρόνο. Maria. Έχουμε γύρω, δεν είναι νωρίς ακόμη. Αν Τι είναι νωρίς. Βλέπω έχει σκέφη, είναι επέστρεψες από την Κύπρο και φάτος. Και πώς დრო დაგვრჩაო და გიო ადრე არისო. შენო კვიპროსზე იყავიო და კაი ხასიათზე ხარო ეხაო და Narcisa მოძღვარი Maria. დაღლილია. Deschideți microfonul și puneți întrebarea. Και ο πάτερ Σαμπίνγκη πρεσβυτέρα. Îl văd și pe părintele Sabin și pe doamna preoteasă. Doamne ajută, părinte! Da, vă auzim, spuneți. Da, Am crezut că o să fie o tulburare aceea care mă îndepărtează de întrebare. Pentru mine seara aceasta este o bucurie și vă rog să-mi dați o binecuvântare pentru că... Για μένα αυτό το βράδυ είναι μια μεγάλη χαρά και σας παρακαλώ να μου δώσετε μια ευλογία, διότι... დიდი სიხარულია საღამო ჩემთვისო. Întrebarea mea este așa. Cum ar trebui să mă raportez creștinește? შემდეგი კითხვა მაქვს. Πώς πρέπει να αναφέρομαι χριστιανικά? Ca și coordonator. Να αναφέρομαι εγώ χριστιανικά? Ca și coordonator al personalului de specialitate, al terapeuților, dintr-un centru. Ως συντονίστρια που είμαι, συντονίστρια του προσωπικού σε ένα κέντρο de recuperare pentru copiii cu dizabilități. Σε ένα κέντρο αποκαταστάσεως των παιδιών που έχουν αναπηρίες. ინვალიდი ბავშვების ცენტრში არის ორგანიზატორული რაღაცა ორგანიზაციო ადგილი აქვს, ორგანიზატორული ადგილი. Poziție. Όλο και περισσότερο προβάλλεται τα τελευταία χρόνια. Μαρία, άκουσα να σου πω. Maria, să vă spun întâi ceva? Ομισμηνέω. Πρέπει να μάθεις Trebuie să înveți να συντονίζεις με αυτό σου. პირველ რიგშიო ისწავლიო საკუთარი თავის ორგანიზაცია. Στην όλη συνεργασία του Ρο- რომ შენი სულიერი ძალების შორის იყოსო ჰარმონია. Και αυτό θα το πετύχεις με τη βοήθεια της Θείας Παντοδυνάμου Χάριτος. ამაში დაგეხმარებაო ღმერთის ყოვლის შემძლე მადლიო. Να έχεις εσύ, να είσαι φορέας της ειρήνης. პირველ რიგშიო შენ თვითონ უნდა იყოსო შვიდობისა და სიხარულის მატარებელი. მაშინ დაეხმარებიო გარშემოთაც. Mi-ați răspuns la întrebare. Σας ευχαριστώ. Μου απαντήσατε στην ερώτηση. დიდი მადლობაო, მაგის კითხვა მინდოდა ზუსტად. Ένα ακόμα πράγμα σας παρακαλώ. კიდე ერთს გთხოვთო. Binecuvântați și pe colegii mei. მეო კოლეჯშიც Συναδέλφους μου. ბოდიში, ჩემი კოლეგებიც დავლოცეთ. Cu cazuri grele. Και να τους πείτε ένα λόγο να τους ενθαρρύνετε, διότι... და იმათაც ისინიც გაამხნევებსო, იმიტომ რომ რთული შემთხვევები ინვალიდი ბავშვები წარმოგიდგენიათ. Αγαπήσουμε αυτά τα παιδιά. შეიყვარეთო ეს ბავშვებიო. Οδυνώνται. იმიტომ რომ ძიმე მდგომარეობაში არიან. და როცა ჩვენ შევიყვარებთ, ხვდებითო მათი ჯვარის მატარებელი სიმონკვირინელებიო და ამიტომ ღმერთისგან დიდი სასყიდელი გვექნებაო. Să vă ține Domnul sănătos. Ο Θεός να σας κρατήσει υγιή. ღმერთმა ჯანმრთელად გამყოფოთ. Πατήρ Σαμπίν Βόντα. Binecuvântați, Părinte. Mama Sabinio. Să rămână. Părinte Stareț, în rugăciunea Sfântului Efrem, pe care o spunem acum în vremea postului mare, Στην ευχή του Αγίου Εφραίμ, την οποία εμείς λέμε τώρα κατά τη διάρκεια της Μεγάλης Σαρακοστής. cerem în ultima parte ca Dumnezeu să ne dea să ne vedem greșelile noastre și ეფრემას სურის ლოცვაშიო, რომელსაც ეხა მარხვაში ვკითხულობთო. თხოვთო ღმერთსო, რომ ჩვენი ცოდვები დაგვანახოსო, განცდა ნიშნავს, განცდა თვისდაცოდვათა ნიშნავს დანახოს. cum să devenim tot mai conștienți de păcatele noastre. Πώς μπορούμε να δούμε τις αμαρτίες μας, και η ερώτηση είναι πώς μπορούμε να αποκτήσουμε ολοένα και μεγαλύτερη επίγνωση. როგორ შევიძინოთო საკუთარი ცოდვილობის შემეცნება უკეთოს. Având și rugăciunea asta pe care noi o spunem zilnic atunci când intrăm în biserică. Δίδαξον ημάς του ράντα μα πτέσματα. ეხა ვამბობთო კი ამ ლოცვას, მომეცმე განცდა თვისდაცოდვათაო და ანუ დავინახოთ ჩვენ ცოდვები. კაცმა რო თავის ცოდვები დაინახოს, არის საფრთხო მადლის
საღვთო მადლისმიერი განათლების მოქმედება. Δεν απελπίζεται. ასეთი ადამიანი სასოწარკვეთილებაში არ ვარდება, არც მხნეობას კარგავს, არც შემართებას, არამედ ნამდვილ სინანულისკენ უბიძგებს. სინანული კიდე ადამიანს დიდ განსვენებას აძლევს გულში. ამგვარად უნდა მივიწევდეთ წინ. Părintele Teofile de la Sâmbăta, pe care l-am pomenit acum 2 ბერი თეოფილე ერთი ცნობილი ბერძენი იყო. Părintele Teofile Sfânt. წმინდა თეოფილეო, წმინდა არიო, გეროდა. Explicația nu schimbă situația. Έλεγε ότι η εξήγηση δεν αλλάζει την κατάσταση. Ce să facem noi ca și duhovnici când vin persoane ამბობდაო, ახსნაო სიტუაციას am făcut არ ცვლისო. რას ამბობდა? Τι να κάνουμε όταν έρχονται αυτοί να εξομολογηθούν σε εμάς και δικαιολογούνται και λένε როცა ახსარებაზე მოდიან ადამიანები და ეს იმიტომ ქენი რომ ამიტომ და თავს იმართლებენო. Θα τους δεχτείς όπως σου τα λένε. შენო როგორც გეუბნებიან ისე მიიღეო. Προσπάθα να τους πείσεις να εγκολπωθούν μετάνοια. შეეცადეო სინანულისკენ წაუძღვეო. Μετά να τα καλύπτει όλα. სინანულიო ყველაფერს ფარავს. ამიტომაც პირველი ოფიციალური სიტყვა, რომელიც ქრისტემ ხალხს უთხრა, არის შეინანეთო. და ბერძნულ ორიგინალში არის განგრძობით დროში არის ინანებდეთ. ოღონდ ინანებდეთ ნიშნავს mulțumim mult pentru întâlnire. ცოტა სხვა ელფერი აქვს. Σας ευχαριστούμε πολύ γέροντα την συνάντηση και σας αγαπάμε πάρα Τι κάνουν τα παιδιά, η Ιωάννα, τι κάνουν. დიდი მადლობა ამ შეხვედრისთვის, ძალიან გვიყვარხართ. Sunt bine. Mulțumim pentru rugăciune. Εύχομαι ბავშვები როგორ არიან? ioana როგორ არისო? Da, sigur, sigur. კარგად. Părinte, acum fiindcă ați pomenit de această pocăiți-vă care este un prezent continuu, vreau și eu să vă amintesc ceva. Τώρα που μιλήσατε για αυτό το μετανοείτε που είναι ενεστώς διαρκείας. რო თქვით რომ განგრძობითი დრო არისო, აწმყო განგრძობითიო, შეინანეთო ბერძნულში. Ένας λόγος που μας είπατε τελευταία φορά που συναντηθήκαμε. Și anume legat de răbdare. Σχετικά με την υπομονή. Ne-a zis așa, că răbdarea este un dar de la Dumnezeu și nu se termină niciodată, numai că trebuie să cerem neîncetat. Μας είπατε έτσι, η υπομονή είναι ένα δώρο του Θεού που δεν τελειώνει ποτέ, αλλά εμείς πρέπει να το ζητάμε αυτό το δώρο συνέχεια. Mulțumim pentru cuvânt. და ასევეო წინაზეო. Voi aveți și o fată sfântă pe Elena care este mijlocită. ასევეო გითხარით რომ სინანული ისა მოთფინება არისო, საჩუქარიო, დაულეველი, დაუმთავრებელი საჩუქარიო, მაგრამ სულ ღმერთისგან უნდა ითხოვოთ. Eu care n-am văzut niciodată o singură. თქვენო ანგელოზი ყავთო ცაშიო, პატარა ელენეო. ორჩას ბავშვი გარდაეცვალათ. Și să vă țină Dumnezeu un an. და რომელიც გეხმარებათო. დიახო, ძალიან გვეხმარებაო. გეხუტებითო და გისურვებთო კარგ აღდგომასო გისურვებთო. დიდი მადლობა. Carmen Saguna. Carmen Saguna. Στα 10 λεπτά τελειώνουμε, Νίκο. 10 წუთში მოვჩეთო, ნიკო. Ne ajută, Părinte, დაიღალე. să rămână. დამლოცეთო, ვემთხოვი თქვენ მარჯვენასო. Cum pot deosebi îndreptățirea de sine cauzată de mândrie de Stați un pic, πώς μπορώ να διακρίνω την αυτοδικαίωση που οφείλεται σε υπερηφάνεια. როგორ გავარჩიო ერთმანეთისგანო თავის მართლება, რომელიც ამ პარტავნებისგან მოდისო, Από την μία νόμιμη υπεράσπιση της αληθείας. იმის ჭეშმარიტების კანონიერი დაცვისგანო, სიმართლის. Αλλά όμως η αυτοδικαίωση είναι εμπαθής κατάσταση. Dar îndreptățirea de sine despre care სიმართლის ჭეშმარიტების დაცვა, კაი ეს არამეა, მაგრამ თავის მართლება არის ვნებიანი განწყობაო. და ეს ორი რამე უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან.
am înțeles. Πάνε Părinte, η εμπαθής αυτοδικαίωση φαίνεται. როცა კაცი ვნებიანად იმართლებს თავს, ჩანს არ იმალება ეს. vă mulțumesc, părinte. Σας ευχαριστώ Γέροντα. Vulcu Nicolae. მადლობა. Vulcu Nicolae. დაიღალა მოცხ. Microfon, pater. Deschideți microfonul. Domnul Vulcu Mă auziți? Nicolae. Da, vă Mă auzim. auziți? Vă auzim, vă auzim. Doamne ajută! Doamne ajută, părinte! Eυλογείτε, Ο Κύριος, Γέροντα. ο Κύριος. Domnul. Da, zic. Întrebarea mea ar fi despre îndreptățirea de sine în trădarea duhovnicească sau de cuplu. Η ερώτηση μου έχει σχέση με την αυτοδικαίωση. Είναι ψυχολόγος, τι είναι? თქვენ ფსიქოლოგი ბრძანდებით-ო? Da. Ναι, ναι, είμαι ψυχολόγος. დიახ. Η ερώτηση μου έχει σχέση με την δικαιολογία, την αυτοδικαίωση που έχει σχέση με την προδοσία μέσα σε ένα ζευγάρι. Având în vedere că თავის მართლება და თავის გამართლება ოჯახში, სადაც ღალატს ჰქონდა ადგილი. Αναπτύξει και κάποια νοσήματα και πνευματικά και σωματικά. ის ვისაც უღალატეს შეიძლება დაცნეულდეს კაცი. სხეულებრივად სტრესი შეიძლება დაემართოს, διაბეტე. Πρέπει να δούμε όμως σε αυτή την απάτη που εννοείς εσύ. Trebuie să vedem în cazul მაგრამ არ დაგავიწყდეთ რომ Εκτροχιασμός. Η απάτη ღალატი, რა თქმა უნდა, არ არის სწორი. είναι κατακριτέα. და ეს არის ისეთი რამე, რაც არაა გამართლება, Αλλά მაგრამ πρέπει να δούμε τι ευθύνη έχει και το άλλο σκέλος. მაგრამ ზოგჯერ არის რომ ღალატში მეორე მხარეც ბრალიც არის. უნდა სწორედ განიხილოს კაცმა. პირველ რიგში უნდა ნახოს, მეორე ის ვისაც უღალატე, მაგალითად ცოლმა მიღალატა. ქრისტიანულად თუ ვფიქრობ და სახარებისეულად, Να δω τι ευθύνη έχω εγώ. პირველ რიგში უნდა ვიფიქრო, რა შეცდომები მომივიდა მე როგორც მთელი ცხოვრების განმავლობაში, როგორც მეუღლეს, რომ ჩემი ცოლი ასეთ ნაბიჯი გადადგა ჩემმა ცოლმა. Ο σωστός χριστιανός αυτό πρέπει να κοιτάξει. სწორმა ქრისტიანმა პირველ რიგში ამას უნდა შეხედოს. Da. Iar procesul acesta de vindecare de obicei este lung și η θεραπεία διαρκεί πολύ χρόνο. ამის კურნებას უნდა დიდი დრო. Αρκεί να υπάρχει στο τέλος η θεραπεία και ας είναι με πολύ χρόνο. საკმარისია კაცი განიკურნოს ბოლოს და არ აუშავს გაგრძელდეს დიდი ხანიო. La sfârșitul procesului să se ajungă la terapie. La vindecare. Da. Și în cazul în care Το πρόβλημα των συζύγων σήμερα მეუღლების პრობლემა დღეს რო იცოდეთ არის კონტაქტის პრობლემა. იმიტომ რომ მეუღლებს არ აქვს სწორი კონტაქტი ერთმანეთში. კომუნიკაცია არ აქვს სწორი. και σιγά σιγά επειδή δεν υπάρχει σωστή επικοινωνία რადგან არ არის ეს სწორი კომუნიკაცია, το ένα σκέλος πιο πολύ από το άλλο რომელიმე მხარე ცივდება και βλέπει άλλους δρόμους. და ეძებს სხვა გზებს, ასე ვთქვათ. Εγώ βλέπω αυτοί που χωρίζουν ვინც იყრება οι γυναίκες οι οποίες κάνουν άλλες σχέσεις επιφάνουν τον άντρα და თუ ქალს მერე სხვა ურთიერთობა აქვს სხვა კაცებთან, μικρή μου πείρα ჩემ პატარა გამოცდილებიდან ვხედავ 80% φταίει ο άντρας. არის ქმრის ბრალი. ქალმა თუ გაურია, არის ქმრის ბრალი. 80% შემთხვევებში. Cuplu nu se despart și trăiesc împreună în continuare, cel trădat Και στην περίπτωση που το ανδρόγυνο δεν χωρίζει και συνεχίζουν να συζούν μαζί και οι δύο, да? Όταν υπάρχει αληθινή αγάπη, πάλι τα βρίσκουν. Რო ნამდვილი სიყვარული აქვს თუ ცოლ-ქმარს, Η αληθινή αγάπη για Χριστό πάντα τα σκεπάζει. მაინც იპოვიანო, გამოსავალს და შერიგდებიან. așa și se mai întâmplă un lucru că
cel trădat rămâne cu o reminiscență, cu o frică de a nu fi trădat din nou. Και γίνεται ακόμα κάτι άλλο. Αυτός που προδόθηκε, στη συνέχεια μένει με κάτι υπολείμματα, με κάποιες φοβίες και და ის ვისაც უღალატებს სულ შიშები აქვს რომ შეიძლება კიდევ უღალოდან. θεραπεύονται όλα. როცა ნამდვილი სინანული აქვს მეორე მხარეს, ყველაფერი იკურნება. Και πολλές φορές είναι καλύτερα από την და ზოგჯერ უფრო კაი ურთიერთობა იწყება ხოლმე ვიდრე მანამდე იყო. care este mai bună decât cea dinainte. αληθινή μετάνοια. Dar trebuie adevărată pocăință. საჭიროა ჭეშმარიტი სინანული არსებობდეს. მადლობა. Τελευταία ερώτηση, γέροντα καθηγητής κύριος Όπρε και μετά η Ανδρέα. Bolo και... Întrebare, părinte Stareț, domnul profesor Adrian Opre și apoi... Profesor Adrian, și apoi doamna... ce faci? Domnul profesor Adrian, τι κάνετε? Mulțumesc pentru dreapta. Καλά, καλώς, σας ευχαριστώ, σας φιλώ το δεξιχέρι. Σας εζάλεσα. Domnule profesor, v-am zăpăcit. ეს კაცი არის მე მგონი თავმჯდომარე. Să rămână pentru rugăciuni și binecuvântare. თავი შეგაწყინეთო მოძღვარიანება. თავი კი არ შეგვაწყინეთო, პირიქითო გმადლობთო დალოცვისთვისო და ლოცვის. მე ყოველთვის მიყვარხართო. Ținem la dumneavoastră Εγώ întotdeauna. προσεύχομαι για την οικογένειά σας. Pun o întrebare, dar ați răspuns în mod repetat. Și eu mă rog pentru familia dumneavoastră. Θα ήθελα Să να κάνω μια rămână. ερώτηση. Mulțumim mult. Μαντλοβά. Το χέρι και σας ευχαριστούμε. Ήθελα να κάνω μια ερώτηση και απαντούσατε επανειλημμένως. Ne cerem scuze, nu suntem acasă, am intrat de pe telefon. Να μας συγχωρέσετε, τώρα δεν είμαστε σπίτι και μπήκαμε μέσω του κινητού. სახში არ ვართო ბოდიში. Vă auzim. ტელეფონით გელაპარაკებთ. Vreau să spun, pentru că la întrebare mi-ați răspuns încă foarte detaliat la întrebarea ce aveam în minte. Μόνο ένα λόγο, διότι στην ερώτηση που είχα στο μυαλό μου απαντήσατε ήδη πολύ λεπτομερώς. Și atunci aș vrea să spun doar un cuvânt în apărarea celor care încă promovează o psihoterapie sănătoasă. Ήθελα να πω ένα λόγο για την υπεράσπιση αυτών που υποστηρίζουν ακόμα μια ορθόδοξη υγιή ψυχοθεραπεία. Tipul fundamental al psihoterapiei. Traduceți, că vă zic, pe bucăți. Auziți, se întrerupe destul de des și se pierd cuvinte. Repetați, vă rog, de la început. Da. Deci, mă refer la cei care respectă principiul fundamental al psihologiei. Αναφέρομαι ειδικά σε αυτούς που αποδέχονται τις βασικές αρχές της ψυχοθεραπείας care promovează tocmai იმებზე მაქვს საუბარი ადამიანებზე ლაპარაკი ვიცო ფსიქოლოგის την επίοικια απέναντι τον εαυτό μας και απέναντι των άλλων. Noi o numim acceptare necondiționată. ეს მოусმენლობა. Ονομάζομαι αποδοχή άνευ όρων. E drept și părintele Stareț a accentuat faptul că psihologia occidentală s-a îndepărtat destul de mult de acest principiu al psihoterapiei. Είναι αλήθεια ότι η δυτική ψυχολογία απομακρύνθηκε αρκετά από αυτήν την αρχή της ψυχολογίας. Ψυχολογიაში ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არისო პაციენტის უპირობო მიღება. და მართალია რომ დასავლური ფსიქოლოგია ამას მოშორდაო. ანუ ფსიქოთერაპიის მთავარ პრინციპს მოშორდაო. Υπόθεση ουσιαστική της ψυχοθεραπείας ώστε να είναι αποτελεσματική. ფსიქოთერაპია სხვანაირად შედეგი არ ექნებაო. Και τον εαυτό μας και τον πλησίο μας. Και να έχουμε πνεύμα θυσίας για τον πλησίον. Რო ქონდესო მოყვას ის მიმართ თავგანწირვის განწყობა. Γι' αυτόν εγώ προσεύχομαι, κύριε Ανδριάν, De aceea, domnule profesor Adrian, eu mă rog να υπάρχουν ορθόδοξοι ψυχοθεραπευτές, θα βοηθήσουν πάρα πολύ το λαό. ამიტომ ლოცულობ რომ არსებობდენო მართლმადიდებელი ფსიქოთერაპევტები, რომლებიც ძალიან დაეხმარებიანო ადამიანებს. Είναι μεγάλη προσφορά της ορθόδοξης ψυχοθεραπείας σήμερα. ფსიქოთერაპიას მართლმადიდებლურს დიდი საქმის გაკეთება შეუძლია დღეს. Astăzi este unul foarte mare.
Γι' αυτό συνεχίστε το έργο σας. De aceea, ამიტომ განაგრძეთო თქვენი საქმე Προσφέρετε πάρα πολλά. და ძალიან დიდ საქმეს oferi აკეთებთ. foarte mult. Mulțumim. Mulțumim pentru tot sprijinul și cuvintele de folos. Să rămână. Σας ευχαριστούμε πάρα πολύ για όλη την υποστήριξη και για όλα დიდი მადლობა вам მხარდაჭერით. Συνεχίστε να προσπαθήσετε για την Ίδρυμα Χριστοτσέντρικ. și să და ქრისტოცენტრიკ როქვია ინსტიტუტს იმასაც მხარი დაუჭერეთ. Η χρόνια του Θεού σας θέλει να συμβάλλετε ουσιαστικά σε αυτή τη μεγάλη και ωραία προσπάθεια. ღმერთის განგებას უნდაო, რომ ამ დიდ მცდელობაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოთ. frumoasă strădanie a psihologilor și această frumoasă lucrare a lor. Mulțumim. Amin. Mulțumim. Amin. დიდი მადლობა. Maica Domnului să fie cu თვისობელი იყოს თქვენთან ერთად. Ανδρέα, ο Τζιντζέλ και η Μαρία. Doamna Maria. Binecuvântați Părinte Stareț. Λοιπόν, να κλείσεις, Ανδρέα, εσύ. Andreea, o să spuneți cuvântul de Andreea ქვია მას. შენო დაამთავრე დღევანდელი. Pot să mai pun o întrebare? Să ευχαριστούμε Γερόντα, να ξέρετε ότι και εγώ είχα μια ερώτηση, μπορώ να την... მეც მქონდა ერთი კითხვა ისე ჩვენში დარჩეს. Δωρεάν θα την πεις. მუქთარიო კითხვები დღეს. Părinte Stareț, ne-ați vorbit de inteligența artificială. Și Γερόντα, μας foarte μιλήσατε για την... ხელოვნური ინტელექტიო. Da? Și într-adevăr, foarte mulți clienți, mai ales în diaspora, apelează foarte mult la sfaturi și ca un fel de psihoterapie, de evaluare psihologică sau psihoterapie în relația cu AI-ul. Și foarte mulți, και πάρα πολλοί πελάτες ბევრი კლიენტიო უცხოეთში ძალიან ხშირად მიმართავანო ხელოვნურ ინტელექტს. ეს დიდი შეცდომა არისო. Διότι είναι μια βιομηχανοποιημένη σχέση. არისო რა ქვია. Διότι δεν είναι διαπροσωπική σχέση. მექანიკური კი არ არის. ფაბრიკული პასუხებია. Διαπροσωπική σχέση καταρχήν απορρίπτεται. და სადაც არ არის პიროვნული ურთიერთობა, არის უკვე მიუღებელია. Και κατέστρεψε πολλούς ανθρώπους. ბევრი ადამიანი დაღუპა ხელოვნურმა ხელოვნურმა ინტელექტმა. A distrus mulți oameni. Sunt mulți oameni de afaceri care ne spun meseria voastră nu va mai exista. Și sunt și specialiști care se tem de acest lucru. Ce cuvânt ne puteți da? Υπάρχουν πολλοί επιχειρηματίες και πολλοί ειδικοί στους οποίους λέει η τεχνητή νοημοσύνη ότι το επάγγελμά σας δεν θα υπάρχει. Ce cuvânt de încurajare puteți să dați psihoterapeuților și psihologilor? და ხელოვნური ინტელექტი თუ ესე განვითარდაო, ჩვენი პროფესიაო აღარ იქნეო. არა, ნუ გეშინიათ. ფსიქოთერაპიაშიო საჭირო პიროვნული ურთიერთობაო. მორჩაო. ზოგადადო მედიცინას რაც ეხება, საჭიროა პიროვნული კონტაქტი, კომუნიკაცია. Αυτό είναι θέση της ιατρικής. ეს არის მედიცინის აუცილებელი წინაპირობა. Poziție de bază a științei medicale. Părinte Stareț, mulțumim foarte mult. დიდი მადლობაო. Și mai ales pentru efortul რომ გაგვამხნევეთო, არის დაგვიჭირეთო. Την εθάρρυνση και την προσπάθεια σας να είστε δίπλωμα. და რო ცდილობთო რომ დაგვიხმაროთ. განაგრძეთო თქვენი მცდელობა. განაგრძეთო მართლმადიდებლური ფსიქოთერაპიის გავრცელება. Ο Μητροπολίτης Ναυπάκτου έγραψε ωραία βιβλία για την Ορθόδοξη ψυχοθεραπεία. ნაფაქტუს მიტროპოლიტმა იეროთემ ბევრი წიგნი დაწერა ამას, რომელიც ძალიან მიყვარს და რომელსაც ვიღებო სრულიად. დიდი მადლობა. ღვთისმშობელი იყოს თქვენთან ერთად. Καλή Ανάσταση. კარგი აღდგომა გქონდეს ყველას. Mulțumim, Calia Anastasie. Amin. ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა, უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო,
შეგვიწყალეთ ჩვენ. ამინ. Amin. Mulțumim pentru